მოგესალმებით, ეს არის ღამის მთავარი მე ეკა კვესიტაძე ვარ. როცა ჩვენი ეგრეთ წოდებული რადიკალური ექსტრემისტული ოპოზიციის წარმომადგენლები შეხვდებიან ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, მინდა ჩვენს ევროპელ მეგობრებს უთხრა, რომ ისინი ხდებიან მათი მოქალაქეების მძარცველების მიერ დაფინანსებული პარტიის წარმომადგენლებს. განაცხადა დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა. როგორც მოსალოდნელი იყო ქართულმა ოცნებამ BBC საგამოძიებო ფილმი კოლ-ცენტრების თაღლითურ სქემაზე თავისი პოლიტიკური დღის წესრიგი სამსახურში ჩააყენა და გადაწყვიტა ეს ფილმი არა მხოლოდ ოპოზიციის, არამედ მთელი დამოუკიდებელი მედიის დისკრედიტირებისთვის გამოიყენოს და მთავარ პროპაგანდისტულ გზავნილად აქციოს. დავით კეზერაშვილმა დღეს გამოქვეყნებულ განცხადებაში კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ BBC-სთან სასამართლო დავას აპირებს. ამ სასამართლო დავიდან ბევრი რამ გაირკვევა, კიდევ უფრო მეტი რამ გაირკვევა გერმანელი სამართალდამცავების მიერ გამოძიების დასრულების შემდეგ. დღეს კეზერაშვილი იმასაც აცხადებს, რომ მზადაა ითანამშრომლოს ევროპის ნებისმიერ საგამოძიებო უწყებასთან და მიაწოდოს მის ხელთ არსებული ინფორმაცია იმ მაღალჩინოსნებზე, რომლებიც რეალურად არიან ჩართულები საქართველოში ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების ჰაბის მფარველობაში. ასე რომ ამ მიმართულებით მოვლენების განვითარებას დაველოდოთ. თუმცა მანამდე ქართულ ოცნებას, რომელმაც კოლ-ცენტრების ჰაბად აქცია საქართველო და შესაბამისად გავრცელებული ინფორმაციით პარტიული შავი ფულის ერთ-ერთ მთავარ წყაროდ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მივცეთ საშუალება, რომ სუფთად გამოვიდეს ამ ძალიან ბინძური საქმიდან. ქვეყანაში კოლ-ცენტრების ქსელის ამ მასშტაბებით არსებობა სახელმწიფო მფარველობის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. მით უმეტეს, რომ გამომძიებელი ჟურნალისტების მიერ მოპოვებული კონკრეტული სამხილები არსებობს. კოლ-ცენტრების თემა უკვე მერამდენე წელია, არა მხოლოდ საერთაშორისო, არამედ ქართველი ჟურნალისტების ინტერესის სფეროა. მიუხედავად იმისა, რომ თემა ყოველთვის ძალიან სკანდალური იყო, არ ვიცი რისი ბრალია, მაგრამ მას განსაკუთრებულად დიდი ინტერესი ქართულ მაყურებელში არ გამოუწვევია. შესაბამისად, დიდი გამოხმაურების გარეშე ჩაიარა ძალიან სერიოზულმა გამოძიებებმა. რადგან BBC-ს ფილმის შემდეგ თემის მიმართ ინტერესი გაიზარდა, შესაბამისად მძიმე პოლიტიკური სპეკულაციების და ბრალდებების საფუძველი გახდა, გადავწყვიტე მენახა ყველა ის მნიშვნელოვანი გამოძიება, რომელიც ამ თემაზე გაკეთებულა ქართველი ჟურნალისტების მიერ. თავად დავრწმუნდი, რომ ეს სიუჟეტები ამ თემის ბევრად უკეთ აღქმაში და საერთო სურათის დანახვაში დაგვეხმარება, შესაბამისად დაგვეხმარება BBC-ს ფილმის სხვაგვარად გააზრებაშიც. ასევე მოგიყვებით მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული ჟურნალისტური გამოძიების პლატფორმის OCCRP-ის გამოძიების შესახებ, რომელიც იგივე თაღლითურ კომპანიას Milton Group's ეხება. OCCRP ორგანიზებული დანაშაულისა და კორუფციის გაშუქების პროექტია, რომელიც წარმოადგენს გამომძიებელი ჟურნალისტების გლობალურ ქსელს, ამიტომ ამ მიმართულებით ყველაზე სანდო წყაროა. დღეს მე გაჩვენებთ ყველა მნიშვნელოვან საგამოძიებო სიუჟეტის ნაწყვეტებს, რომელიც ჩვენს ჟურნალისტებს გაუკეთებიათ. პირველი სიუჟეტი ჯერ კიდევ რუსთავიორში ლაშა ვესელაძემ გადაიღო. 2019 წელს ალფა მარკეტინგზე, რომლის კვალიც ქართული ოცნების დეპუტატთან შოთა შარელაშვილთან და მის შვილთან გარი შალომთან მიდიოდა. გარი შალომი უკიდურესად საინტერესო ფიგურაა ამ კონტექსტში, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფიგურა, რომელიც ამ თაღლითური სქემების შემუშავების უკან დგას. მასაც და მის მიერ გახსნილ 22 ანგარიშსაც ქართულ ბანკში. 2021 წლის მარტში ტელეკომპანია პირველმა გააკეთა ძალიან საინტერესო გამოძიება. მაკა ჩიხლაძის რეპორტაჟი BBC-ს ფილმში მოხსენიებულ მიხეილ ბენიამინის კოლ-ცენტრზეა, რომელიც ქართული ოცნების დეპუტატის კახი კახიშვილის ახლო მეგობარია. მათ არჩევნებში კახიშვილის გამარჯვებას ერთად აღნიშნეს და როგორც ტევე პირველის ინფორმატორი ამბობს, სწორედ ბენიამინის კოლ-ცენტრი იყო შავი ფულის ერთ-ერთი წყარო ქართული ოცნებისთვის. ზუსტად იმავე პერიოდში გამოვიდა სტუდია მონიტორის ფილმი, რომელმაც საქართველოში Milton ჯგუფის მიერ დაარსებული Morgan Limited-ის კავშირები დაადასტურა Milton-თან. 2022 წელს კი დაკავებამდე რამდენიმე დღით ადრე ნიკა გვარამიამ ინტერვიუ აიღო ინფორმატორთან, რომელიც ყვება იოსებ მგელაძის კოლ-ცენტრებზე. ეს მგელაძეც ასევე მოხსენიებულია BBC-ს ფილმში. მოკლედ, დღეს ჩვენ ყველა ამ სიუჟეტს გავიხსენებთ, რითაც ფაზლის დიდი ნაწილის აღდგენა შევძლებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები დღეს არიან ნინო ზურიაშვილი, სტუდია მონიტორიდან, ნოდარ მელაძე, ტელევიზიიდან და მიშა სესიაშვილი, ჩვენი არხის წამყვანი ჟურნალისტი, რომელიც რამდენიმე წელი მუშაობდა კოლ-ცენტრების საქმეზე. თუმცა მანამდე ნინოცა კეკელია საერთო სურათს შეაჯამებს. აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ დაგვეპატიჟა ნინო ბაქრაძეც, რომელიც მონაწილეობს BBC-ს ფილმშიც, თუმცა მან გვითხრა, რომ BBC-მ არ მისცა უფლება კომენტარის გაკეთების, რადგან ისინი ელოდებიან სასამართლო პროცესს კეზერაშვილთან. მას ასეთ ჩვენი სტუმრები არიან ნოდარ მელაძე, ჟურნალისტი, TV1-დან, ყველა კარგად იცნობთ მას, ნინო ზურიაშვილი, მონიტორის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ქართული საგამოძიებო ჯგუფის ხელმძღვანელი და ასევე მიშა სესიაშვილი, ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც როგორც გითხარით, რამდენიმე წლის განმავლობაში აკეთებდა საგამოძიებო სიუჟეტებს კოლ ცენტრებზე, გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ გვეყოლება გიორგი თარგამაძე, როგორც ვიცით, დღეს დავით კეზერაშვილმა გადაცხადა რომ საკონტროლო პაკეტის სტოვებს და თავისი აქციების ნაწილს ჟურნალისტებს ჩუქნის ალბათ აძლევს ყოველ შემთხვევაში და მაგრამ სანამ ჩვენს ჩემს კოლეგებთან დავიწყებდით საუბარს მანამდე ჩვენ დავიწყებთ ნინუცა კეკელიასთან საუბარს ნინუცამ შეძლო და მთელი ეს ძალიან რთული ფაზლის აწყობა შეეცადა იმიტომ რომ ნინუცაც ასევე მიშა სესიაშვილთან ერთად იყო ერთ-ერთი ეს ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც ასევე მუშაობდა კოლ ცენტრებზე. ნინუცა, როგორ ლაგდება ეს ფაზლი? Ეკა პირველ რიგში იმას ვიტყვი რომ წლების მანძილზე ჩვენ გვიკავშირდებოდნენ ადამიანები რომლების კონფიდენციალურობის გარანტიას ითხოვდნენ ჩვენგან და გვაწვდიდნენ ინფორმაციას ეს იყო ეს გრძელდებოდა დაახლოებით 3 თუ 4 წლის განმავლობაში ინფორმატორები იყვნენ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროდან ასევე იყვნენ იმ მსხვილი კიბერცენტრებიდან რომლებიც მოქმედებდა საქართველოში ისინი ამბობდნენ რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უშუალოდ ფარავს ამ დანაშაულს და ბიზნეს ინტერესები ამ კიბერდანაშაულის ჰაბთან დაკავშირებით გააჩნიათ ქვეყნის პირველ პირებს, მათ შორის ბიძინა ივანიშვილს, მასთან დაახლოებულ პირებს, უახლოეს გარემოცვას, უჩა მამაცაშვილს და რაც მთავარია, ამ ყველაფერს ხელს აფარებდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი. იმის ნაცვლად, რომ ამ რეპორტაჟების ეთერში გასვლის შემდეგ დაწყებულიყო გამოძიება პირიქით გრიგოლ ილუაშვილმა მთავარ არხს და დამოუკიდებელი მედიის იმ ჟურნალისტებს, რომლებიც კოლ ცენტრების სქემაზე მუშაობდნენ, სასამართლოში უჩივლა და არც ერთი შემთხვევა არ გვახსოვს ჩვენ, რომ საქართველოს ხელისუფლების მოთხოვნით ძალოვან სტრუქტურებს გამოევლინათ ამ ოფისებში მომუშავე ადამიანები და გაეშიფრათ ის სქემა, რომელზეც საუბრობდნენ ევროკავშირის წარმომადგენელი ქვეყნების ძალოვანი უწყებები და გერმანელები იყვნენ კიდეც საქართველოში ჩამოსული და მცირე ჯგუფი კოლ ცენტრების თანამშრომლებისა გამოავლინეს და რამდენიმე პირი დააკავეს კიდეც. თავად ის ფაქტი, რომ საგამოძიებო უწყებები არასოდეს დაინტერესებულან გამოძიებით, კიდევ ერთხელ ადასტურებს და საფუძვლიან ეჭვსაც აჩენს ხადია, რომ კიბერჰაბის მუშაობით საქართველოში ქვეყნის პირველი პირები იყვნენ დაინტერესებული და არაფორმალურ მართვას ჰქონდა საკუთარი ბიზნეს ინტერესები. ცუდი ხალხი არის. გაუჩნდა შესაძლებლობა, რომ იშოვოთ ძალიან კარგი ფული. Hello. Hello, Chandra. Hi. Okay, Sam. Hello. 20 წლის IT სპეციალისტმა, რომელიც თბილისში დიდი კოლ ცენტრების ტექნიკურ დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, გასულ წელს ნიკა გვარამიას გადაცემაში სრულად გაშიფრა სქემა, თუ როგორ მუშაობდა საქართველოში კიბერდანაშაულის ჰაბი. დაასახელა კოლ ცენტრების მფლობელები, მფარველები და ის პირები, ვინც მოპარული ფულიდან წილს იღებდნენ და დაასახელა დაზარალებულებიც. სიტიმოლში აქვს ოფისი, მესამე მეოთხე და ასევე ბოლო სართულზე. მათ ოფისის უფროსებს ვიცნობ. ვინ არიან და საიდანაც? მიშა ბაშირი, ის არის შავგურამანი ახალგაზრდა კლუბის, მაღალი არის გამხდარი ტანის შავგურამანი, რომელიც კურირებს ამ ოფისს. და რატო შეხვდი? მას იმიტომ შეხვდი, რომ თანამშრომლობა შემომთავაზა. უნდა რომ ლიდების წარმოებაში მიმეღო მონაწილეობა. გამიგია ის, რომ ყველა ოფისთან წამოღებული 5% მიდის მასთან. ან უჩამამაცაშვილთან და შემდეგ ეს თანხა ნაწილდება ზევით. როდესაც ჩვენ დიალოგი დავასრულეთ, მან მიხსენა, რომ თუ კი ამ შეხვედრაზე ვინმეს ვეტყოდი, მე ყველაზე ძლიერი კრიშა მყავსო და კარგით გარდამადგები, იმიტომ რომ ინფორმაცია არ უნდა გავიდეს აქედან. და კრიშა გაგისახელა. დიახ. უჩა, დიახ, მამაცაშვილი. შენობა, რომელზეც ნიკა გვარამიას ინფორმატორი გასული წლის აპრილში საუბრობდა მთავარი არხის ობიექტივში, ამ ინტერვიუმდე 1 წლით ადრე უკვე მოხდა. 2021 წლის დეკემბერში შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილმა თანამშრომელმა ანონიმურობის გარანტიით მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ City Tower-ში უჩა მამაცაშვილის ბიზნეს ცენტრში რამდენიმე სართულზე კოლ-ცენტრები იყო განთავსებული. ამ ოფისებიდან უცხო ქვეყნის მოქალაქეებს ძარცვავდნენ. Perimeters იცავს City Tower-ის დაცვა, რაც შეეხება უჩას, ეგ აკონტროლებს მაგ ყველაფერს, ხომ გითხარით, რომ საქმის კურსში არის. მან ბიძინას ძმაც ბევრჯერ მოსულა და მე მინახია. Მთავარი არხი რამდენიმე დღეს სხვადასხვა გზით ცდილობდა ამ შენობაში შეღწევასა და მტკიცებულებების მოპოვებას. Call center-ის გასაუბრებაზე ვარ და სწორად ვარ მოსული. ფარულად გადაღებულ კადრებში კარგად ჩანს, რომ კოლ-ცენტრში შემთხვევით ვერავინ მოხდება. გასაუბრებაზე დაბარებული პირების შესახებ ყველაფერი იცოდნენ. ბუნებრივია, მალევე ჩვენი თანამშრომელი უკან გამოაბრუნეს, თუმცა დაუდასტურეს, რომ შენობაში კოლ-ცენტრების სხვა სართულებზეც იყო. გამიბარე 6 საათზე მესამე სართულზე ამოდითო და მაგიტო დავრეკე მესამე სართულზე. ზარაკოთი ნომერზე. ზევანდელი ისინი ამოწურული კოსკასაუბრებებიდან კიდე სხვა სართულებზეც არიან. ბევრად მეტი თქვა ნიკა გვარამიას ინფორმატორმა ის ფაქტებით სახელებითა და გვარებით ყვებოდა, რომ ეს ბიზნესი სუსის მიერ კონტროლდება და ფულს ქართული ოცნებისა და ივანიშვილის უშუალო გარემოცვის მხარდაჭერის გარეშე ვერავინ იშოვის. Დაასახელა ამ ბიზნესის ერთ-ერთი მფარველი ქართული ოცნებიდან ისკო დასენი და მისი ნათესავი ჩაჩი დასენი. Chachi Daseni, train companies, BlackRock LLC, Amaragabda, service in Romarovs, Sodasco program Luzunal Copas, Amukerzo CRM, Aseve platforma, Anusadas Tepa, Forex Watchroba. Amur program Luzunal Copas, what the Chachi Daseni. Catch Lidat, licensable programs, Magram, Target Gamsakan. That Fiton Shemsal Zirebda, am companies, F30 Metzilera, Sinshal. Შემოსავალი მასაცმისთვის. Ვისი იყო ეს კომპანია? Ამ ვინებთან ჯერ ოფიციალური მეცნიერები იქნებოდა. Ოფიციალური მეცნიერები იყვნენ ზურაბ ლეშკაშელი, მალხაზ ამოიანი, ჩაჩი დასენი. ცხადია, ისკო დასენმა ეს ინფორმაცია უარყო, მაგრამ რამდენიმე დღეში მისი ნათესავი ჩაჩი დასენი სწორედ იმ ბრალდებით დააკავეს, რაზეც ნიკა გვარამიას რესპონდენტმა ისაუბრა. ეგრეთ წოდებული კლიშის როლს ასრულებდა ისკო დასენი. გასული წლის ინტერვიუში ანონიმურმა წყარომ დაასახელა მგელაძეების გვარიც, როგორც დიდი კიბერცენტრის მფლობელების. მგელაძეები არიან ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოფისის მეპატრონეები, რომელიც მდებარეობს გრატოს შენობაში, ფილარმონიის მოპირდაპირე მხარეს და ასევე ხსნიან სხვადასხვა ოფისებს, უკვე სხვადასხვა ნათესავების საშუალებით. Gelaze სწორედ ის პირია, ვინც გასულ კვირას BBC-მ ჟურნალისტურ გამოძიებაში თავდაცვის ყოფილ მინისტრ დავით კეზერაშვილთან ერთად მოიხსენია, როგორც საქართველოში ამ ბიზნესით დაინტერესებული პირი. BBC-ის საგამოძიებო რეპორტაჟში საუბარი Milton Group-ის ცნობილ ქსელსა და მის პარტნიორ პლატფორმებზეა. საგამოძიებო სიუჟეტის ავტორი ზეპირ წყაროზე დაყრდნობით ამბობს, რომ დავით კეზერაშვილი Milton ჯგუფთან წლების წინ იყო დაკავშირებული, თუმცა ვერ მიაკვლიეს დოკუმენტებს და არ აქვს პირდაპირ მტკიცებულებები, რომ საქართველოს თავდაცვის ყოფილ მინისტრს Milton Group-თან ფინანსური ინტერესები გააჩნდა. დავით კეზერაშვილმა Milton ჯგუფთან კავშირი უარყო და მზადყოფნა გამოთქვა ითანამშრომლოს გამოძიებასთან და ასახელოს ყველა მაღალჩინოსანი საქართველოსთან, ვინც ტრანსნაციონალურ დანაშაულში ჩართული იყო. ინტერესის არსებობის პირობებში მზადვარ ვითანამშრომლო ევროპის ნებისმიერ საგამოძიებო უწყებასთან და მივაწოდოთ ჩემსხლად არსებული ინფორმაცია იმ მაღალჩინოსნებზე, რომლებიც რეალურად არიან ჩართულნი საქართველოში, ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრების ჰაბის მფარველობაში. სიუჟეტში ასევე ნათქვამია, რომ წლების მანძილზე საქართველოში კიბერდანაშაულის უმსხვილესი ჰაბი შეიქმნა, რაც ხადია, არც ქართული მედიისთვის არის ახალი, მაგრამ ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის ჩვენი საგამოძიებო რეპორტაჟები არასოდეს გამხდარა გამოძიების დაწყების მოტივი. ფორმალური გამოძიება მხოლოდ მას შემდეგ დაიწყეს, რაც საქართველოში გერმანელი სამართალდამცველები სწორედ კიბერდანაშაულის გახსნის მიზნით ჩამოვიდნენ. საქართველოს მანდატის გამოყენებით უკავშირდებოდნენ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკისა და სხვა ქვეყნების მოქალაქეებს. არც ის არის გასაკვირი, რომ BBC სტატიაში არაფერია ნათქვამი სახელმწიფო რგოლის როლზე. ქართული ოცნების ხელისუფლების ლიდერებმა კარგად იცოდნენ, როგორ უნდა დაეფარათ კიბერდანაშაული. Ამ ბიზნესის ერთ-ერთ მთავარ მფარველად შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ყოფილი უფროსი მინდია ლორდკიფანიძე და მისი შვილი სახელდებოდნენ. რატო ლორდკიფანიძე? მე როგორც ვიცი, ის მუშაობს ინტერპოლში. She said, I miss it. Cartool intervals of it. Da? Da, I started the Amist. Amist Commission, the Shidorum, Uketisa Daixner, and then that's what with Isonov's training company at house, Masham Decats, taken to the Bulikishis, Roshate of Southern India, Lotkifanits. Mamamis. Dear. Tarogoriz, Rata, Richida Sabotage. Winaidan, Rotisats was called Mokalaka, Protestam of Adam and Amdaka Gultan Habshitagat, Zita the Martavan, Interpols. Interpolic Erodis Sakatul Shemodista, Mas Catholics Armadgan, Elisavaro, Etwisron, Akaraferi Artebra. როცა მსოფლიოს ცივილიზებული ქვეყნები კიბერდანაშაულს ებრძოდნენ და ამ საერთაშორისო გამოძიების ფარგლებში ფართო მასშტაბიანი სპეცოპერაციები საუდის არაბეთსა და ჩინეთში ჩატარდა, მუშახელს, რომელიც იქ დაკავებას გადაურჩა, საქართველოს ხელისუფლებამ საზღვარი გაუხსნა. არც ერთ ბინას საცხოვრებელ სახლს აივანიც კი არა. Am გეტოების მშენებლობა ბათუმში სწორედ მაშინ დაიწყო, როცა გამოძიებას გამოგცეული ჩინეთის მოქალაქეები აჭარას მოაწყდნენ. Დაიკავეს დიდი და პატარა სასტუმროები და ოფისებად აქციეს სახლებიც. Სწორედ ამ დროს ამ გეტოების მშენებლობა უკანონოდ დაიწყო კომპანია მეტრო ატლას ჯორჯიან, რომლის რეალური მფლობელი თურქეთის მოქალაქე, ძიმე დანაშაულებებში ბრალდებული ბიზნესმენი გალიპ ოსტურკი იყო. თავის კომპანიებს ისევ თავისვე კომპანიებს გადასცემს იჯარით, მაგრამ ეს კომპანიები პირდაპირ კავშირშია უკვე ჩინეთის რესპუბლიკის მოქალაქეებთან, რომლებიც რა საქმიანობას ახორციელებენ ბათუმში ჩვენთვის სამწუხაროდ უცნობია. მთავარი დანიშნულება რაღაცა ტიპის კიბერცენტრის შექმნა არის და რა ვიცი, ბათუმში უამრავი მოქმედი სასტუმრო უკვე გადაკეთდა რაღაცა ოფისებად და საცხოვრებელ ბინებად. უდიდესი ალბათობით ამ ყველაფრის უკან დგას პირადად ბიძინა ივანიშვილი. გასულ წელს მთავარმა არხმა ბათუმში ყაზახეთის მოქალაქე დამუზაილო ბეკთან ინტერვიუს ჩაწერა. ის დაწვრილებით მოყვა, როგორ მოხდა ბათუმში და რა საქმიანობას ეწეოდა. თავად სამუშაო კი ადამიანების მოტყუებას უკავშირდება. 10-დღიანი კურსი გაგვატარეს უკრაინაში, თუ როგორ უნდა მოვატყუოთ ადამიანები. Შედიხარ Facebook-ში, ეძებ 50 წლის ზემოთ ასაკის ადამიანებს. მე რეკმნი ახალგაზრდა ქალის პროფილს, აყენებ ქალის ფოტოს და ეკონტაქტები 50 წლის ზემოთ ასაკის იაპონელებს. მათ აქვს პროგრამა, რომელშიც ერთვები და ესაუბრები ფულზე. შეფი იყო იქ, ჩვენმა სამ ადამიანების ვინაობას ვეუბნებოდით და ის მერე თავად შოულობდა ფულს. როცა ქვეყანაში ამ მასშტაბის ქსელები მოქმედებდა, ცხადია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და ხელისუფლების ყურადღების მიღმა ვერ დარჩებოდა. საქართველოში კოლ-ცენტრების მასშტაბურად მუშაობას ხელი რეალურად გერმანულმა სპეცსამსახურებმა შეუშალეს. Ყველა ოფისი, რომელიც გაშუქდა, აბსოლუტურად ყველა ოფისი შეეცვალა ადგილი. Რატომ დაიხურა ეს ყველაფერი და რა მოხდა ამ ბოლო კვირების განმავლობაში? Ჩვენ გვაქვს ჩვენი ინფორმაცია, მაგრამ შენ რამე ინფორმაცია ხო? ეს ყველაფერი დაიხურა, იმიტომ რომ ევროპიდან მივიღეთ მძიმე დარტყმა, რაც გულისხმობს იმაში, რომ ეს სფერო უნდა აიგზავნოს საერთოდ საქართველოში. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, მათ მოაწერეს ხელი კიბერუსაფრთხოების ხელშეკრულებაზე, რის შესახებ რის შემდეგაც წვემა იქნებათ მათ ჩვენ ინტერნეტზე და ამ შემდეგ და შესაბამისად უკვე საქართველოსთან მსგავსი არალეგალური საქმის კეთება იქ გახდება შეუძლებელი. კოლ-ცენტრების მუშაობა საქართველოში დროებით შეჩერდა, მუშახელი სომხეთსა და შრი-ლანკაზე გადაანაწილეს. Საეჭო დამთხოვაა ისიც, რომ ბათუმის გეტოს პროექტის ავტორი ოსტურკი, ვისაც პრემიერ ღარიბაშვილთან და ივანიშვილთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა, ახლა დაკავებულია. ინტერვიუ კოლ-ცენტრის ტექნიკური დეპარტამენტის ყოფილ ხელმძღვანელთან ნიკა გვარამიამ გასული წლის აპრილში ჩაწერა. ორ დღეში მისი ანონიმური რესპონდენტი გაქრა. სავარაუდოდ მან ქვეყანა დატოვა. დაახლოებით 3 კვირაში ნიკა გვარამია აბსურდული ბრალდებით დააკავეს. ბევრ ამას ამბობს ის ფაქტიც, რომ ღამის მთავარში გასული ამ სკანდალური ინტერვიუთი, რომელიც ფაქტობრივად გამოძიებისთვის მიცემული ჩვენება იყო, შესაბამისი უწყებები დღემდე არ დაინტერესებულან. ეს იყო ნინუცაკეკელია სიუჟეტი ფაქტობრივად იყო ფართო სურათის დანახვის მცდელობა და ფონის მომზადება ჩვენი საუბრისთვის იმიტომ რომ ჩვენ ბევრად უფრო დეტალებში შევალთ ამ თემაზე და ბევრ სიუჟეტს გაჩვენებთ უბრალოდ რამდენიმე სიუჟეტს რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი ინფორმაციას მოგაწოდებთ ეს სიუჟეტები რასაკვირველია იყო გასული თავის დროზე იმიტომ რომ ერთი ლაშა კვესელაძის სიუჟეტი არის 2019 წლის ხოლო ნოდარ მელაძის და მაკაჩიხლაძის სიუჟეტი არის 21 წლის ისევე როგორც მონიტორის სიუჟეტი არის 21 წლის ამ ინფორმაციაზე ყველაფერზე ხელმისაწვდომობა რასაკვირველია ქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მაგრამ მათ დამოუკიდებლად არ დაუწყიათ გამოძიება და მხოლოდ მაშინ დაიწყო გამოძიება ამ მიმართულებით როდესაც საქართველოში ჩამოვიდნენ განსაკუთრებით გერმანიის სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები და მათ მოითხოვეს ევროკავშირმა ოფიციალურად მოითხოვა საქართველოსგან რომ რომელიც ჰაბად გამხდარი ქვეყნიდან და ქვეყანაში დაეწყო ბრძოლა ორგანიზებულ დანაშაულთან. ეხლა ჩვენ მოვისმინეთ ნიკას ინტერვიუს ნაწილი, რასაკვირველია მხოლოდ ინფორმატორთან, ეს იყო ძალიან სერიოზული ინფორმატორი და ამ ინფორმატორთან თვეების განმავლობაში მიშას ჰქონდა ურთიერთობა. ფაქტობრივად მან დააკავშირა is Nika Gvaramia da ეს ინფორმატორი საუბრობდა ერთ-ერთ ყველაზე ესეთ ერთ-ერთ მოქმედ პირზე მგელაძეზე და მოდით ვნახოთ BBC-ში როგორ არის ეხლა ჩვენ მოვისმინეთ ნინუცა სიუჟეტში ნიკას ინტერვიუს როს როგორ ახსენებდა ის მგელაძეს რომელსაც ჰქონდა ოფისი გრეტოს ოფისში ხო ჰქონდა ეს ვიცით ადგილმდებარეობა სადაც მას ის ფლობდა ოფისებს და მოდით ეხლა ვნახოთ როგორ არის მოხსენიებული ეს მგელაძე BBC-ის ამ ფილმში It's called MG Capital. მას ეწოდება MG Capital. ეს კომპანია იოსებ მგელაძემ დააარსა 4 წლის წინ. მე ვნახე მისი პირადობის მოწმობის ასლი და მისი ელექტრონული ფოსტის მისამართი ბიზნესის რეესტრში. მე ასევე მაქვს იჯარის კონტრაქტის ასლი, რომელზეც იოსებ მგელაძის ხელმოწერაა. ეს ხელმოწერა 2019 წლით თარიღდება. ჩვენ ასევე მოვახდინეთ იოსებ მგელაძის პროფილის იდენტიფიცირება Facebook-ზე და ამოვიცანით ადამიანები ფოტოებში. ჩვენ ვიპოვეთ ადამიანი რომელიც მუშაობდა call center-ში და დავიყოლიეთ ის რომ თქვენთან ესაუბრა. ხო, მოკლედ ეს ნაწილიც კიდევ ერთხელ ვიტყვი, აქ გავიმეორებ, რომ ნინო ბაქრაძის მოწვევა ძალიან გვინდოდა გადაცემაში, მაგრამ მან როგორც გითხრა BBC-მ არ აძლევს უფლებას ინტერვიუები მისცეს მედიას, რადგან ისინი ელოდებიან სასამართლო პროცესს კეზერაშვილთან. მაგრამ მე მინდა დაუბრუნდეთ მგელაძეს, რომელიც ასევე იმ სქემაში არის მოყვანილი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირია. ეს ინტერვიუც და მგელაძეზე საუბარი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, თუ რამდენად სრულყოფილი ინფორმაციას ფლობდა და დამაჯერებელს ის ინფორმატორი, რომელიც მიშას დაუკავშირდა სესიაშვილს და შემდეგ მიშა მიიყვანა ის ნიკასთან და ანუ ის ინტერვიუ, რომელიც მან მისცა, ფაქტობრივად შეგვიძლია რომ ფაქტებზე არის დაფუძნებული, ხა ისკო დასენის შემთხვევაში ისკო დასენთანაც დაკავშირებით ხო დადასტურდა ხო, აი მოგვიყევი როგორ გამოვიდა ის ინფორმატორი შენზე და რა ვიცით ამ გელაძეზე. არ დაინტერესებულა დღემდე არც ერთი საგამოძიებო უწყება საქართველოში არ დაინტერესებულა იმ მასალით, რომლის ნაწილიც ჩვენ მაშინ გავასაჯეროვეთ და თავიდანვე ვთქვით, რომ მზად ვართ ნებისმიერი თანამშრომლობისთვის, თუ კი ეს დანაშაულის აღკვეთას შეუწყობს ხელს, ნუ ნული ინტერესი, სრული ერთი წელიწადი და კიდე მეტი არის გასული, ხო? როგორ მოხდა ეს ყველაფერი? მოდით ცოტა უფრო თავიდანვე დავიწყოთ. საქართველოში მე მგონი არ დარჩა ახალგაზრდა, რომელიც ან ასეთ სქემაში არ იყოს ჩართული, ან ირადი მეგობრობის დონეზე არ იცნობდეს ადამიანს, რომელიც ჩართულია ამ საქმიანობაში. ხვდებით ხო რამხელა მასშტაბზე და რამხელა პრობლემაზე ვსაუბრობთ. მეც ვიცნობ კონკრეტულ ადამიანს, რომლებიც ორი კვირა მაინც მუშაობდნენ და მე რა წამოვიდნენ. ეს არის ანუ მთელი რაღაცა თაობა, თაობები უკვე, ანუ წლებია ეს გრძელდება ეს პრაქტიკა, ჩართულები არიან ამაში და ეს ადამიანები არა მხოლოდ რაღაცა ცუდი საქმეა, რომ ვიღაცას ატყუებს, ფულს ძალავს, კრიმინალია ჩვეულებრივი და სამუდამოდ იმ ორგანიზატორებს, იმ დანაშაულებს ჯაჭვს, რომ გამოჭერილი იყავთ ეს ადამიანები, ხო, ვერცად ვერ წავიდნენ. ეს არის კატასტროფა. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ინფორმატორი whistleblower-ი არ ვიცი რაც გინდა დავარქვათ, მოვიდა ჩვენთან, იყო ეს, რომ მას აღმოაჩინა რაღაცა ეტაპზე, რომ მას აღარ შეეძლო აქედან გასვლა. Ანუ ეს არის თამაში, სადაც შეიძლება შედგა ფეხი, მაგრამ როდის გახვალ ან გახვალ თუ არა და რა პირობებით, ამას შენ უკვე ვეღარ წვიტავ. ამას წვიტავენ ისინი, ვინც იყენებენ შენს უნარ-ჩვევებს და გიყენებენ იმისთვის, რომ აკეთონ ეს თავისი შავი ფული. და თვითონ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ამ მასშტაბის პრობლემა დგას, ამ მასშტაბის საქმიანობაა ეს, ცხადია ეს არ ხდება მფარველების გარეშე. ცხადია ეს არ ხდება კონკრეტული პირების გარეშე, რომლებსაც თავის თავზე აქვს აღებული ის რომ იქ არ შევიდეს პოლიცია, საგამოძიებო ორგანოები არ დაინტერესდნენ ამ კომპანიების საქმიანობით და მეტიც მათ შორის, როდესაც ინტერპოლზე თქვათ ეს ალარტები თუ განგაშის სიგნალები აინთება რომ აი აქედან და აქედან რაღაცა საეჭვო ოპერაციას აქვს ადგილი, ის გამოძიებაც კი არ მოვიდეს ამ კონკრეტულ კოლცენტრებამდე. ამისი ბერკეტები ნამდვილად აქვს და ამისი რამდენიმე მაგალითი აჩვენა კიდევაც ადამიანმა, რომელმაც რომელიც ჩვენთან მოვიდა, ხო? რავიცეთ მგელაძესა, იოსებ მგელაძესა. იოსებ მგელაძესა დააკავშირა BBC-მ დააკავშირდა ჩვენ შემდეგ ვნახავთ, ძალიან ბევრ საინტერესო დეტალს ვნახავთ და აუცილებლად დარჩეთ ჩვენთან ერთად. ჩვენ ასევე ვნახავთ OCCRP-ის, ანუ ეს არის ორგანიზებული დანაშაულისა და კორუფციის პროექტი, რომელმაც იგივე, რომელსაც ნინო არის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობაში, რომელთან ერთადაც და ძალიან ესეთი ისიც აწოდებს, მონიტორიც აწოდებს მას ინფორმაციას, თავის მხრივ OCCRP-ს აწოდებს მონიტორს ინფორმაციას და მისი ფილმი, რომლის ნაწყვეტებსაც აუცილებლად გაჩვენებთ, ბევრი სიუჟეტის ნაწყვეტებს გაჩვენებთ ამ ფილმში. მას აქვს სხვა სქემა მილტონთან დაკავშირებით, სხვა ადამიანები არიან და შედარება შემდეგ ცოტა მოგვიანებით გავაკეთებთ და გავაანალიზებთ რა განსხვავებაა იმ ორ სქემას შორის, რომელიც ამ ერთმა, რომელიც BBC-ის ფილმმა დადო, ასევე ძალიან სანდომ და დადო ასევე OCCRP-მ, რომელიც არის ყველაზე სანდო წყარო ჟურნალისტური გამოძიების, რადგან ის აერთიანებს ჟურნალისტების გლობალურ ქსელს და აქ ხდება ყველაზე დიდი სიზუსტით ინფორმაციის გაცვლა და არის ყველაზე სანდო წყარო და ესეც ძალიან საინტერესოა ამ ორ სქემას შორის განსხვავება და ამაზეც აუცილებლად ვილაპარაკებთ ეს ანონსის სახით. ახლა მგელაძეზე ხო ვილაპარაკოთ, ვინ არის, ხო? მგელაძე ამ კონკრეტულმა ინფორმატორმაც დაასახელა როგორც ჩართული პირი ამ საქმიანობაში და არც თუ პირველი თუ საშუალო თანრიგის, მაგრამ მისი სახელი და გვარი მე გავახსენებ მაყურებელს 2022 წლის, ანუ გასული წლის შემოდგომაზე რამდენჯერმე ამოტივტივდა, როდესაც ასეთი მსგავსი სპეცოპერაციები ჩატარდა, რამდენიმე ადგილზე იყო, მათ შორის ჭავჭავაძის 37-ში თუ არ ვცდები და აი მაშინ ინტერვიუ მისცა საჯაროდ ბატონმა მგელაძემ და ესეთი რაღაცა თქვა. პარტნიორული ურთიერთობა დავით კეზერაშვილთან არ მაქვს, მაგრამ არასდროს უარყოფ მასთან მეგობრობას, ისევე როგორც ქართული ოცნების ბევრ მაღალჩინოსანთან. ციტატის დასასრული აღნიშნა მგელაძემ. ანუ ჩვენ ინფორმატორის ინფორმაციით მას ფარველობდნენ მათ შორის ლილუაშვილის ნათესავების სახით. მათ შორის უმაღლესი ხელისუფლების პირების ლილუაშვილის სუსის ხელმძღვანელის მიშულზეა საუბარი ერთ-ერთი ინფორმაციით, ვის მას ფარველობდა. მოდით ახლა გადავიდეთ ასევე ამ სქემაში მოხსენიებულ მიხეილ ბენიამინზე, რომელიც BBC-ის სქემაში იყო მოხსენიებული. რა ვიცით მასზე და რა გამოძიება დადო ნოდარ მელაძემ და მაკა ჩიხრაძემ? ნოდარი სანამ ჩაგვერთვება, მოდით ნაწილი ვნახოთ ამ საგამოძიებო სიუჟეტის. მოგესალმებით ბატონო ნოდარ. მე მოგს ინფორმაცია კორუფციულ სქემასთან დაკავშირებით, კახი კახიშვილის მონაწილეობით და მთავრობის სხვა წარმომადგენლებზე, როგორ დააფინანსეს მათ არჩევნების შავი ფულით. ასე დაიწყო კომუნიკაცია კონფიდენციალურ წყაროსა და შაბათის ეთერს შორის. პირველი რაც ინფორმატორმა მოითხოვა ანონიმურობის 100%-იანი გარანტია იყო, რადგან საქმე დიდ ფულს და მაღალი თანამდებობის პირებს ეხება. ეს ფორექსია, საქართველოშია? კი, ისინი აგროვებენ მდიდარი ოჯახიდან ახალგაზრდებს იმისთვის, რომ ჩართონ თაღლითურ სქემაში. Შეგიძლიათ მისამართი მითხრათ. Შარტავა, კარტულის თავზე, მესამე სართულზე. Სართულის 80% მათ უჭირავთ. Აქ მთავრობის წარმომადგენლებსაც ნახავთ. Თქვენ აქ მუშაობდით? Ახლაც მუშაობ და მიხვდებიან, რომ შიგნიდან წეთ. Თან უბრალოდ თანამშრომელი არ ვარ. საშინელი სტრესი მაქვს თქვენთან საუბრის გამო. იმიტომ რომ მათ ყველგან ხართ თავისი ხალხი. მეორე დღესვე შუბს გამიხვიტავენ. თუ ანონიმურობა დაცული არ იქნება, მე და ჩემს ოჯახს საფრთხე გვემუქრება. ამ ხალხს სერიოზული ზიანის მიყენება შეუძლიათ. თითოეული სიტყვის გადამოწმებას თანმიმდევრობით ვიწყებთ. პირველ რიგში მივდივართ დასახელებულ მისამართზე. Შარტავას 31-ში მესამე სართულზე განთავსებული ოფისი რომ ნამდვილად გასაიდუმლოებულია, ამას ლიფტიდან გამოსვლისთანავე ვხვდებით. ოფისს არ აქვს არც სახელწოდება და არც მიმანიშნებელი აბრა. მეზობლების საქმიანობის შესახებ კი იქვე არსებულმა სხვა კომპანიებმა არაფერი იციან. Ეს გვერდით იქით აკარში რა ხდება, არიცით? არის, ქალბატონო რა ხდება. კონცენტრი აქ ზუსტად ვიცით, ბატონო. Commentary არ მინდა კონცენტრთან თქვენი ინტერვიუ არ მჭირდება ბატონო მჭირდება კონცენტრთან დაკავშირება ვერსად ვერ შეხვალ ვიცარი დაცავარ და ვიცავ კერძოა რას კი არ შეხვალ კერძოა ნიშნავს კომპანია ბატონო კომპანია დასაგებად ხო გითხარი კერძოა და დაცავარ ვიყო ვერ რას კი არ შეხვალ შეხვალის ხო არა აჩა ხო თუ რა შეიძლება არა თქვენ გადაეცით მაშინ რა უნდა გადავდებით კონცენტრში არავის არაფერს არ გადავსო რატომ არ გადასცეთ არა და იმიტომ გითხარი მიბზანდი საიდანაც ვარ ზამთი გაიდობლოებულია აქ მოსვლა თუ რა არის ვარ არაფერი არ გასაიდუმლოებული აბა გადაეცით და დაგელოდებით პასუხს რას გეტყვი არც არავის არაფერს არ გადავწევ და არც ვიდას არ გავაკეთებ მიბზანდი тут есть другие люди которые занимаются мошенничеством и сука их крышуют блядь кто-то не держит офис в центральных местах и не стесняются прям в открытую идут и просто нагло говорят у нас есть крыша цепочка должна начинаться а я думаю первая цепочка это МВД Первая цепочка – это МВД. Они кормятся. Таким образом. Კონფიდენტები ვინ შაბათის ეთერს საქართველოს მთავრობის მაღალჩინოსნების მიერ ევროპელი პენსიონერების ძარცვის ბიზნესის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა შეშინებულები არიან. ამბობენ რომ ამშალ ბიზნესში იმდენად დიდი ფული ბრუნავს რომ სქემის გაშიფვრის გამო ისინი შესაძლოა მოკლან. სწორედ ამიტომ ანონიმმა ჩვენთან მიმოწერით დაცული კავშირი არჩია. Ამ მოწერაში პირდაპირ დაასახელა იმ ადამიანების ვინაობა, ვინც საქართველოში ამ შავი ბიზნესის უკან დგას და მათ მფარველობს. საქართველოში მინიმუმ 10 მილიონის გათეთრება ხდება. მე ვიცი ვისაც გააქვს ფული. ვის? კახი კახიშვილის სიძე, ნიკა ასანიძე. მას გააქვს ყოველდღურად 200.000. კახიშვილიც ხშირად მოდის ოფისში, თუმცა მისი სიძე უფრო ხშირად. თქვენ შეგიძლიათ გაყვეთ მანქანით ნიკა ასანიძეს. იაგუარით გადაადგილდება. თქვენ ნახავთ იმ ადგილს, სადაც ის ფულს აგროვებს. ხო, ძალიან საინტერესო გაგრძელება აქვს ამ სიუჟეტს. ნიკა ასანიძის და კახი კახიშვილის ინტერვიუები გელოდებათ წინ. ძალიან საინტერესო. მანამდე ნოდარს მივესალმები. ნოდარ საღამშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მინდა გკითხო, ამ სიუჟეტს რამდენად დიდი გამოხმაურება მოყვა 2 წლის წინდელია 21 წლის მარტშია გამოსული. Ну, ქონდა გამოხმაურება ამ რეპორტაჟს, მაშინ იყო კიდევაც ამ შემთხვევაში ეს რეპორტაჟი გამხდარი პოლიტიკური მსჯელობის საგანი. იყო შეფასებები და ტრადიციული განცხადებები გვესმოდა ხოლმე ამ რეპორტაჟზე ისევე როგორც დანარჩენ სხვა ჟურნალისტურ გამოცემებსაც რომ მედიის არ შეერათ და ვერ დაიჯერებდნენ რომ ასეთი რამ თბილისის შუაგულში ხდებოდა ეს იყო ხელისუფლების ასე ვთქვათ პოზიცია როგორც ყველაფერზე და ჟურნალისტები ფაქტებით ემბოლმე ამბობენ რომ მათი არ შეერათ თუმცა შემდეგ აღმოჩნდება რომ ყველაფერს სრული სიზუსტით ყვება ხოლმე მედია ხო, იმიტომ რომ ეს ინტერვიუები, რომელსაც ახლა ჩვენც ვაჩვენებთ ნიკა ასანიძესთან და კახი კახიშვილთან აღარ არანაირ ეჭვებს არ ტოვებს. მე მინდა ესე გვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. მოდით დავიწყოთ ნიკა ასანიძეს როგორ მიაკულიეთ, მის იაგუარს როგორ მიაკულიეთ და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები. ძალიან ყველაფერთან ერთად ძალიან სახალისო საყურებელიც არის. მართველი გუნდის წევრის კახი კახიშვილის სიძე ნიკა ასანიძეა ის ადამიანი რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეების მიერ დაბანდებულ და შემდეგ გამქრალ ფულს ანახდებს Автомобилზე დამონტაჟებული შაბათის ეთერის კამერით საიდუმლო ოფისის სადგომზე ჩავდივართ. Აქ წყაროს მოწოდებული ინფორმაცია ერთ-ერთში დასტურდება. სანომრე ნიშნით და სერიითაც მარტივად ხვდებით, რომ შავი ფერის იაგუარი ნამდვილად ნიკა ასანიძეს ეკუთვნის. ახლა უკვე ველოდებით როდის ჩამოვა ასანიძე კოლცენტრის ოფისიდან და ეკნება თუ არა მას ხელთ ჩანთა, რომელშიც წყაროს ინფორმაციით ათობით $1000 დევს. ნიკას იცნობთ? არა. გასაიდუმლოებული ორგანიზაციის პარკინგზე მალევე მიხვდნენ, რომ ტევებპირველი ნიკა ასანიძეს ელოდებოდა. Როგორც ჩანს, ეს ამბავი კახიშვილის სიძემდეც მივიდა და როგორც მოსალოდნელი იყო, ის საკუთარ მანქანასთან აღარ ჩამოსულა. მან ტერიტორია სავარაუდოდ სხვა გასასვლელიდან სხვა ავტომობილით დატოვა. ჩვენს გამო უმანქანოდ დარჩენილი კახიშვილის სიძე მეორე დღეს სახლიდან ფეხით გამოდის. საუბარი დავიწყეთ მთავარით. რისთვის დადის შარტავას 31-ში. თქვენი სიმამრის მეგობართან დიხარ ჩარტავაზე, ანუ კარფურში დიხართ თუ თქვენი სიმამრის მეგობართან? მეკითხავთ ორი მიზეზი იქ ყოფნის. პირველი ეს არის კარფური ძირითადი მიზეზი და ასევე ჩემი სიმამრის მეგობარი, ჩემთვის საპატივცემულო ადამიანი, რომელიც იქ მუშაობს. რახან კონკრეტული პასუხის გაცემა უჭირს, კითხვა კიდევ უფრო დავაკონკრეტეთ. მიხეილ ბენიამინს იცნობთ? კი ბატონო. მასთანაც ყოფილ ხართ სტუმრად? კი ბატონო, ყოფილ ვარ. რა საქმიანობს მიხეილ ბენიამინი იმ მესამე სართულის ოფისში, სადაც თქვენ იყავით? კონკრეტულად არ მაქვს ინფორმაცია, კონკრეტულად რა საქმიანობს. რა გარემო ხდება, შიგნით რა ხდება? არაჩვეულებრივი გარემო, ბატონ მიხეილის პირად კაბინეტში ყოფილა. თქვენ აქედან თეში სახით გამოგაქვთ ხოლმე ფული, როდესაც მიდიხარ სამსახურში. ეს არის საუბარი, მე ამ მოსაზრებას ამას უწოდებ კნარტყვილს. აი, ჩანთით გამოდიხართ ხოლმე მაგ ოფისიდან. მე არ შემიძლია ჩანთის გარეშე ზიარული. თამარი შეკითხვა ბოლოს დავსვით. თუ ყველაფერი ისეა, როგორც ნიკა ასანიძე ყვება, რატომ დატოვა საკუთარი ავტომობილი პარკინგზე და რატომ წავიდა სხვისი მანქანით ადგილიდან, სადაც იცოდა, რომ ჩვენი კამერა ელოდებოდა. მე ავტომობილი გამიფუჭდა, ავტომობილის აკუმულატორი დაუჭდა, შესაბამისად მომიწია დატოვება იქ. და შეგიძლიათ დაგვარწმუნოთ, რომ ეს ასე არ არის, ანუ დაგვეხმართ. აი, მაგალითად, წამობძანდეთ ჩვენთან ერთად მანქანა დავქოქოთ, ნამდვილად აკუმულატორი დამჯდარი აქვს თუ არა. მე თქვენთვის არაფრის დარწმუნებას ნამდვილად არ ვაპირებ. ხო, ეს მოკლედ პასუხები ეს შემთხვევა, როცა პასუხები თავისთავად ძალიან მეტყველია. ამის შემდეგ თქვენ დაუკავშირდით კახიშვილს, ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ სახეს ქართული ოცნებისას, ჩვენ გვახსოვს მას ასევე ძალიან პომპეზურად აღნიშნა თავისი გამარჯვება ისნის რაიონში და იმითაც დაგვამახსოვდა, რომ გოინ დუდუკებიც დამკურალების მიიყვანა ამ გამარჯვების აღსანიშნავად და როგორც აღმოჩნდა, იქ მიხეილ ბენიამინიც იყო, ვინც ფლობდა ამ კოლ ცენტრებს. რა ვიცით ნოდარ ამ მიხეილ ბენიამინზე, რომელიც შემდეგ ასევე ჩნდება BBC-ის ფილმში ამ სქემაში? როდესაც BBC ამ ჟურნალისტურ გამოცემაზე მუშაობდა, მქონდა ჩვენთანაც კომუნიკაცია და ინტერესდა ამ რეპორტაჟით. ჩვენ მივაწოდეთ მას, მათ შორის ეს რეპორტაჟი, რომელიც აინტერესებდა ჟურნალისტს, როდესაც აკეთებდა ამ გამოცემას. ანუ ამ ჟურნალისტს ამ მასალას კარგად გაეცნო ეს ჟურნალისტი, ხო? იგი ჩვენ მივაწოდეთ მას ეს მასალა, მე კადრში ჩანს კიდევაც, როდესაც ნინო უბა. ამასაც ვნახავთ ცოტა ხანში, ჯერ ბენიამინს დაუბრუნდეთ და ამ კადრსაც ვნახავთ BBC-დან, კი. ამ გამოძიებაზე ჩვენ მუშაობდით, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხანი, იმიტომ რომ ჩვენ გადაცემა ყოველკვირეულია და შესაბამისად ყოველთვის გვაქვს ხოლმე დროის პრობლემა და ხოლმე ძალიან დიდ დროს, მაგრამ ეს შემთხვევა იყო, ეხლა მაკას ვეკითხებოდი ზუსტად და დაახლოებით 2 თვე დაგჭირდა ამაზე და მე და მაკასაც გვიწევდა ხოლმე ხშირად აი მთავარი მტკიცებულების მანქანის გადასაღებად ხოლმე მარტო ოპერატორის გარეშე ღამით ჩასვლა მანქანით ან მანქანის გარეშე, ისე რომ არ შევემჩნიათ, რომ ეს მტკიცებულება ყოფილიყო იქ და არ ყოფილიყო რაღაცნაირად დაბნელობა არ გამოეწვია ამ თემას. აქ თქვენ უსვენდით ერთ-ერთ პირს, რომელიც რუსულ ენაზე საუბრობს, ის არ არის საქართველოს მოქალაქე, ეს არის ამ კოლ ცენტრში მყოფი პირი, ძალიან შეშინებული იყო ეს ადამიანი, მე პირადად შევხვდი მას, შეხვედრა შედგა ერთ-ერთ კონსპირაციულ ლოკაციაზე, პირდაპირ ხვდებოდა, რომ მას ედგა სიცოცხლის რისკი, იმიტომ რომ მან იცოდა თუ რა ადამიანებთან იყო კავშირში და ვინ მფარველობდნენ ამ კოლ ცენტრს, როგორი დონის მაღალი ფიგურები მფარველობდნენ ამ კოლ ცენტრს აი ამ სიტუაციაში რა ხარ რომელი გამოძიების ფრაგმენტებს ეს თქვენ მშვენებთ მანამდეც და მის შემდეგაც ჩვენ კიდევ ბევრი დეტალი გავარკვიეთ ამ თემასთან დაკავშირებით სხვა შორის უნდა ვთქვა რომ იყო მცდელობები call ცენტრების აი ჩაძირვის მთელი სქემა მუშაობდა თბილისში ნახე როგორ ხდებოდა ანგელოზი ამ საქმეში არავინ არ არის ჩემი ჟურნალისტური ღმერთმენი იმიტომ რომ ბევრი რამ თავადაც მოვამზადეთ ამ გამოძიების ფარგლებში კეთების დროს კიდე უფრო მეტი დეტალი გავარკვიეთ რა თქმა უნდა და შემდეგაც გქონდა მას გამოძახილი. მე რა განცდაც მრჩება აი იმ ინფორმაციაზე რაც ჩვენ მოვიპოვეთ ჩვენი ჟურნალისტური წყაროებიდან და რაც შემდეგ იყო სხვადასხვა ჟურნალისტური გამოძიებებში სქემა მემუშავა 2020 წლამდე ყველა მუშაობდა ძალიან მშვიდად საქართველოში და ეს call ცენტრი არ არსებობდა ერთი ადამიანის კოლკის ქვეშ იყვნენ რაღაცა გავლენიანი ჯგუფები მე ასეთი განცდა მრჩება, რომლებსაც ჰქონდათ მწვანე და ამ საქმეს აკეთებდნენ. მათ შორის, რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნებოდა ხელისუფლების ხელშეწყობის გარეშე და ხელისუფლებისათვის წილის გადახდის გარეშე. ამას ადასტურებდა ჩვენთან საუბრის დროს, მათ შორის ის ადამიანი, რომელმაც გააღწია ქვეყნიდან, მაშინ მას მე და მაკაში ვხვდით. Აი ვინც რუსულად საუბრობს, ხო? და ის ამბობდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მიდის ბოლო რგოლი. კი, და მან გააღწია ქვეყნა, მისი მიზანი იყო, რომ სასწრაფოდ დაეტოვებინა ქვეყანა, იმიტომ რომ ამბობდა, რომ აქ უკვე მე ვეღარ გავჩერდებიო და ერთგვარი რაც პრევენცია ქონდა ამ ადამიანს, იმიტომ მოგვიყვა ალბათ ჩვენ ამ დეტალებს, რომ რაღაცა რომ მომხდარიყო, ვინმესთან ჰქონოდა დატოვებული ინფორმაცია, ასე ვთქვათ. მე ჩვენ ქონდა მასთან კომუნიკაცია, როდესაც ქვეყანა დატოვა უკვე და გითხრა, რომ სამშვიდობოს გასულე და დაბრუნდა მის სამშობლოში ის არ იყო რუსეთის მოქალაქე და წყაროს კონფიდენციალურობის დაცვის დიდ არ დავასახელებ იმ ქვეყანას, სადაც ის გაფრინდა, თუმცა ის არ ყოფილა რუსეთის ან რომელიმე პოსტსაბჭოთა ქვეყნის მოქალაქე. კი ბატონო, ჩვენ ნახეთ ეხლა ნიკა ასანიძის პასუხები მაგას კი ბატონო ბოდიში შესაბამისად ეს სქემა 2020 წლამდე მუშაობდა იდეალურად და ყველა სარგებლობდა ნახულობდა ძალიან დიდ სარგებელს ამ სქემიდან ანგელოზი ამ საქმეში არავინ არ არის მაგრამ ჩვენთან იყო მცდელობები ეხლა შემიძლია ვთქვა რომ როდესაც სიტუაცია აყირავდა და უკვე call ცენტრების შესახებ პირველი გამოძიება ჰქონდა ნინო ზურიაშვილს გაკეთებული ძალიან მყარი მტკიცებულებებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულება არის. ამასაც აუცილებლად გავიხსენებთ ამ სიუჟეტებს. შესაძაც ვიდეო რეგისტრატორით აფიქსირებენ კონკრეტული ადამიანების კადრს, რომელიც შემდეგ გამოჩნდა BBC-ის გამოძიებაში და ძალიან მნიშვნელოვანი მტკიცებულება შექმნა, ხო? იყო მონიტორის გამოძიება, მე უკვე სხვა დეტალებთან დაკავშირებით იყო ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება და მე იყო ბევრი სხვადასხვა სიუჟეტი ამ თემასთან დაკავშირებით. და პოლიტიკური განცხადება. მერე უკვე მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ დაიწყეს ერთმანეთის ჩაძირვა. აი მაგალითად ჩვენთანაც აი ხალხს ვიხსენებდით, რომ იყო ინფორმაციის ძალიან ბევრი შემოგდების მცდელობა, რომ აი მას კონცენტრია გამემის სამართზე და შემდეგ როდესაც ვადგენდით უკვე ვისგან მოდიოდა ინფორმაცია და ვარკვევდით ვინ იყო, აღმოჩნდებოდა რომ იმ ადამიანსაც კონცენტრი ჰქონდა. ასე რომ წარმოუდგენლად დიდ მასშტაბებზე ვლაპარაკობთ ქსელზე. ცენტრების მთელი ქსელი არსებობდა საქართველოში. დედაქალაქში და ეხლა ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანების საახლობლოშიც ხომ ძალიან ბევრ ახალგაზრდა კარგად მოლაპარაკე ინგლისურენოვან პირს იშვიათია რომ მოძებნო თბილისში, რომელსაც call ცენტრში ან არ მუშავი, ან შეთავაზება არ მიუღია ამასთან დაკავშირებით და ეხლა, როდესაც ჩვენც ამ გამოძიებაზე მუშავდით, ამ ადამიანების უსაფრთხოებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, დაფარვითაც ვერ ჩავწერდით ამ ადამიანებს, იმიტომ რომ დღემდე რაღაცა შიში არიან, რომ აი ხვალ შეიძლება მათ მიადგნენ, იმიტომ რომ ისინი შეიძლება გამოაცხადონ ამ დანაშაულებრივი სქემის თანამონაწილეებად, იმიტომ რომ ისინი თვითონ ასრულებდნენ დავალებებს. და აქედან გამომდინარე ამ ადამიანებისგან ბევრი ამბავი ვიცით კიდევაც. ეს სისტემა მუშაობდა და როდესაც ნახეს რომ ეს გახდა საერთაშორისო გამოძიების საგანი და ეს სისტემა ნელ-ნელა იგრეოდა, დაიწყეს ერთმანეთისთვის აი ამ ვისაც კი შეეძლო უკვე საჯაროზე ერთმანეთის შესახებ რაც იცოდნენ ეს ყველაფერი გამო. მაგრამ ეს გამოძიება ნოდარ არის 20 შენ თქვი 20 წლამდეო და 21 წელს არის გაკეთებული მარტში, 20 უკვე ანუ ჩაწერილია 21 მარტის მონაცემებით 21 წლის წლის მარტის მონაცემებით ეს call ცენტრი არსებობს და კახი კახიშვილს აქვს მასთან ამ ბენიამინთან ურთიერთობები და 22-შიც არსებობს ხო აი ხა და პირდაპირი კავშირი მას მოდით ეხა კახი კახიშვილს მოусმინოთ ის როგორ ხსნის ამ კავშირებს და ესეც ბევრის მეტყველია მისი პასუხები ყურადღებით მოусმინოთ მის პასუხებს Mikheil Beniamintan მეგობრობას ადასტურებს. Იმასაც რომ საიდუმლოებით მოცულ ოფისში იყო, თუმცა რა საქმიანობს მისი უახლოესი მეგობარი არ იცის. მე კომპანიაში მე ერთადერთი შეიძლება რაზე საიდან შეიძლება ენახოთ, გეტყვით მე თქვენ, ერთადერთი ყოფილვარ მე მაგ კომპანიაში ოფისში, მაშინ ჯერ კიდე სანამ ოფისი ამოიქოქებოდა მუშაობას და იწყებ რატომ. იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვიყავით ჩინეთში, მიშამ იქ აირჩია ავეჯი, იქ იყიდა ოფისის ავეჯი და უბრალოდ მეც დამაინტერესა როგორი გამოვიდა საბოლოოდ ეს ოფისი უხერხულად მიმაჩნია სიმართლე გითხრათ რომ ჩემს მეგობრებს ვკითხო რა ბიზნეს საქმიანობა აქვს არა და ამავე ინტერვიუში გვეუბნება რომ ცოტა ხნის წინ მიხეილ ბენიამინმა და მისმა სიძემ ერთობლივი ბიზნესი წამოიწყეს შენ იყო მიშასგან შემოთავაზება რომ ხომ არ ჯობია რახან ჭკვიანი ბიჭია დოქტორანტია ხომ არ ჯობია რაღაცა კუთხით მემჭირდება ეგეთი ადამიანები და თუმცა სამშენებლო ბიზნესში გამოვიყენო და ამით დაიწყო ეს ისტორია როდესაც დაარსეს ფირმა მაგან და მიშამ სიძისგან რადიკალურად განსხვავებული ინფორმაციის მოწოდებას ოცნების დეპუტატი მისი გამოუცდელობით ხსნის. Ჩვენ კი გთხოვს დავუჯეროთ, რომ მეგობარი ბიზნესმენისგან არც მას და არც ქართულ ოცნებას შავი ფული არ მიუღია. Რაღაცები ძალიან არ ემთხოვა ბატონო კახი, მაგალითად გუშინ ნიკას თხოვე რომ რატო წამოხვედი იქიდან მანქან. აკუმულატორი გამიკუჭდა, ეხლა ცოტა ბავშვია. ხო, ბავშვია ხა. წარმოიდგინე ჟურნალისტებს რო ხედავენ პარლამენტში ბოსები რომლებიც ამ ქვეყანას ატრიალებს ისინი იმალებ და მაგისი გაგიყვარდა დედას გაფიცებ. ბავშვია. გენიალური პასუხი იყო. სიძეზე უკეთესი. ნოდარ, ესე იგი, ჩვენ ვლაპარაკობთ 21 წელზე, მას შემდეგ რაც საერთაშორისო გამოძიების ჯგუფი ჩამოვიდა საქართველოში და მოთხოვა ხელისუფლებას, მათ შორის ევროკავშირმა ოფიციალურად, რომ ეს თაღლითური კომპანიების ჰაბი აღარ უნდა ყოფილიყო საქართველო და მასთან სისტემურად ებრძოლა და ჩვენ ხედავთ გამართულ კომპანიას, რომელთანაც კავშირი აქვს ქართული ოცნების წევრს. რაზე მეტყოლებს ეს? ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ ხელისუფლება ამას მფარველობდა და დიდი ალბათობით მფარველობს ეს. მე არ მჯერა იმის რომ დღეს საქართველოში call ცენტრები აღარ არის და არსებობს კონკრეტული ინფორმაცია და ჩვენ ვცდილობთ ამ მტკიცებულებების მოძიებასაც მე არ მჯერა იმის რომ საქართველოში call ცენტრები გაქრა უბრალოდ შეიძლება ისეთი რაოდენობით აღარ იყოს თუმცა გარკვეულ ელიტურ ნაწილს რომლებსაც განსაკუთრებით მფარველები გააჩნია ხელისუფლების მაღალ ეშელონებში სავარაუდოდ ამის კეთების საშუალებას ისევ აძლევენ იმიტომ რომ გვარები მე უბრალოდ არ მინდა ამ გვარებზე საუბარი ახლა, რადგანაც ჩვენ ამ რეპორტაჟშიც ხედავთ, რომ ძალიან მყარი მტკიცებულებით იყო მოყოლილი ის ამბავი, რომ ძალიან მყარი მტკიცებულებით. მოვყევით, არ მინდა ძალიან მყარი მტკიცებულებების გარეშე ვისაუბრო, თუმცა არსებობდა ადამიანების რამდენიმე ჯგუფი, რომლებსაც მწვანე ჰქონდათ. მათ შორის არსებობდა ინფორმაცია, რომ არაფორმალური დაჯგუფებები, რომლებიც ხელისუფლებას ეგრეთ წოდებული ქუჩის კონტროლში ეხმარებოდნენ, მათაც ჰქონდათ მწვანე ანთებული ამ call ცენტრების დაფუძნებისთვის და მუშაობისთვის. ჩვენ პრინციპში შემიძლია ვთქვა, კი, ჩვენ გვქონდა კადრებიც, როდესაც ერთი ასეთი ჯგუფი თბილისში call ცენტრს ხსნიდა, უბრალოდ კადრების მიღმა ძალიან რთული იყო დამატებით მტკიცებულების მოპოვება, რომელიც დაადასტურებდა, რომ ეს სწორედ ამ საქმიანობით იყო დაკავებული. მათ ჰქონდათ ესეთი პრინციპი, სხვათა შორის ძალიან რთული იყო ამ თემაზე, ნინოს დამეთანხმება ალბათ ზურიაშვილი, ჟურნალისტური გამოძიებების კეთება, იმიტომ რომ როგორც არემარე, აი გარშემო ხედავდნენ მედიას, იმ წუთში აცხადებდნენ ევაკუაციას, ანუ სასტრაფო წესით იცლებოდა ოფისები და გადადიოდნენ სხვაგან. და მათი ოფისები იყო ყველაზე დაცულ ბიზნეს ცენტრებში, სადაც ასე ჟურნალისტები ასე უბრალოდ ვერ შევიდოდნენ და სჭირდებოდათ, აი ძალიან დიდი შრომა დაჭირდა მაგათში ხლადეს მაგალითად რომ ერთ გარჩევაზე მინდა გკითხო, იმიტომ რომ რაღაც თქვენი ცალკე სიუჟეტი იყო ამაზე, მაგრამ ჩვენ ნახეთ BBC-ს ჰქონდა აი სწორედ ამ კახიშვილის მეგობარის ერთერთი მთავარი ხო ვინც არის ბენიამინი იმაზე ის არის სქემაში ჩასმული და რაღაც პატარა მომენტია როდესაც ის თქვენ სიუჟეტს უყურებს ტელეფონში მოდით ნახოთ კიდე ერთხელ გავიხსენოთ ეს მომენტი ამ BBC-ის ფილმიდან მე ვიცი ვინც არის ეს კაცი მიხაილ ბენიამინი ჰქვია მე ამ კაცის შესახებ გამოძიება უკვე ჩამიტარებია ერთხელ მას ისრაელში გადასახადებისგან თავის არიდება ედებოდა ბრალად მაგრამ სასამართლოზე არც ერთხელ არ გამოცხადებულა ჩვენი კვლევა აჩვენებს რომ მიხაილ ბენიამინი ანუ მისტერ წითელი რეგისტრირებული იყო ადრეულ მილტონის ბრენდში ხო და სქემაში ეს დიდ სქემაში რომელსაც მე კიდევ ნახავ არის ნოდარ მე გამიჩნდა ასეთი კითხვა ხო თქვენ შენც თქვი რომ იცო ეს სიუჟეტი ნახეს გქონდათ ეს სიუჟეტი მოეწონათ მაგრამ რადგან თქვენ სიუჟეტში იყო ძალიან მყარი მტკიცებულება კახი კახიშვილთან ოცნების წარმომადგენლებთან ხელისუფლების წარმომადგენლებთან ბენიამინის კავშირზე შენი აზრით BBC-მ რატომ ეს ფაქტი ამ ფაქტის უგულებელყოფა რატომ მოახდინა და ამ ფილმში რატომ არ არის ამ კავშირებზე მე ვერ დავარქმე მეკალო მის იყო გულობელყოფა მე გეტყვი რომ ანუ იქ არ კახიშვილი საერთოდ არ ჩანს ხო არანაირად არანაირ მოცემულობაში არ არის ხონდა საქართველოსთან წაღებული ბევრად უფრო დიდი მასალა რაც ეთერში გავიდა მათ შორის მე ვიცი რამდენიმე რესპონდენტებისთანაც ჰქონდა კომუნიკაცია ვინც ყავდათ ჩაწერილი ამ შემთხვევაში უბრალოდ მე მესმის შეიძლება ძალიან ბევრი მასალა გადაიღო და ყველაფერი მაგალითად ხო მაგრამ აქ არის ლაპარაკი ხელისუფლების შესაძლო კავშირებთან ეს უნდა ყოფილიყო ინტერესის სფერო არის თუ არა ეს სქემა დაკავშირებული როგორღაც ხელისუფლებასთან ეს ძალიან საინტერესო თემა ნებისმიერი ჟურნალისტი ისტვეს და როცა ამას ყურადღებას არ აქცევ მაშინ როდესაც გაქვს მყარი მტკიცებულებები სიუჟეტის სახით ცოტა უცნაურია ჩემთვის ეკა მე ჟურნალისტების კატეგორიას განკუთვნები დიდი მსჯელობა არის მესმის ახლა მედიაშიც მსჯელობენ რომ მაგალითად ამ ჟურნალისტური გამოძიებაში რაღაც სხვანაირად უნდა ყოფილიყო არა არა ამას არა უბრალოდ კითხვა ჩდება რომ როცა ხელისუფლებასთან არის კავშირი რატო არა სტანდარტი როგორი არის ამ შემთხვევაში ხო იმ გამოძიება სანამ ეთერში გადის ნახულობს იურისტების უდიდეს ჯგუფი რომელიც ამოწმებს ამ გამოძიებაში მოყვანილი ფაქტები დავის შემთხვევაში რამდენად ემყარება მტკიცებულებებს ან ნათქვამი ფრაზები რამდენად შეიძლება იყოს გამოყენებული თავად ამ შემთხვევაში ბრიტანული სამოწყალო კომპანიის კონსორციუმის წინააღმდეგ ამიტომ BBC-ის გამოძიება არის BBC-ის გამოძიება რომელიც არის ჩემი აზრით ძალიან მაგარი გამოძიება რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტები გამოიტანა და ბოლოს ინტერესი გაზარდა ამ თემის მიმართ კი საქართველოს ხელისუფლება ვეღარასოდეს ვეღარ მოუტრიალდება აქ ამ ჟურნალისტებს ჩვენ სხვა მედია საშუალებების წარმომადგენლებს რომლებიც ამბობდნენ რომ კოლცენტრების თემა ეს იყო ყურით მოთრეული ეს იყო გამოგონილი ეს იყო ეხლა დღესაც სხვა ღარიბ ბაშვილმა რომ ჩვენ გვაბრალებდნო და ხომ ხედავთო ჩვენ არაფერს შუაში არ ავართ ესე თქვა ღარიბ ბაშვილმა დღეს დაიდო და ხელისუფლებამ ეს კომენტარები რასაც ხელისუფლება აკეთებს ძალიან მნიშვნელოვანია ხელისუფლებამ დაადასტურა რომ ეს შავი სქემა საქართველოში მოქმედებდა რა თქმა უნდა ის რაც BBC სიუჟეტში ნაჩვენები იყო არ იყო ის კოლცენტრი ყველა კოლცენტრი რომელიც საქართველოში არსებობდა და ეს არ იყო მხოლოდ ის და არიყვნენ მხოლოდ ის ადამიანები რომლებიც ამ კოლცენტრის უკან იდგნენ ამ თემას გაგრძელება ექნება ძალიან დიდი თემა მაქვს ინფორმაცია არ შეიძლება ვწდები დღეს უნდა იყოს კიდევ ერთი საერთაშორისო ჟურნალისტური გამოძიება ამ თემასთან დაკავშირებით ყოველ შემთხვევაში რომ მზადდება ვიცი იმიტომ რომ გარკვეული მედია საშუალებების წარმომადგენლებს ჰქონდათ ჩვენთან კომუნიკაცია და რომ მზადდება ზუსტად ვიცით ანუ არ ვიცი ეს გამოძიება ძალიან დიდი ხანი გაგრძელებოდა და რამდენხანში გერმანული ხო, ჩემი ინფორმაციით ანუ იმიტომ რომ გერმანელი სამართალდამცავები ამ ამბავს იკვლევენ, გერმანული გამოძიება, ჟურნალისტური გამოძიებაც არის პროცესში და ეს ძალიან საინტერესო იქნება. ეს პროცესი ასე ვერ დასრულდება. იმიტომ რომ ჩვენ BBC-ის გამოძიებით საქართველოს ხელისუფლებამ დაადასტურა, რომ კი ეს პრობლემა ჩვენს ქვეყანაში იდგა, მაგრამ ფაქტია, რომ ამით ამ გამოძიებაში მოყვანილი ფაქტებით არ სრულდება კოლცენტრების შავბნელი სქემა. ეს არის ბევრად უფრო დიდი. ამ სქემას აუცილებლად მოეფინება ნათელი, იმიტომ რომ მტკიცებულებები ყველას საკუთარი თავის დასაცავად თავადვე აქვს შენახული, მათ შორის იმ კოლცენტრებთან პირდაპირ ან ირიბ კავშირში მყოფ პირებს და ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ კეზერაშვილმა მაგალითად დღეს თქვა, რომ ის ინფორმაციას მისცემს დასავლეთის გამოძიების საგამოძიებო უწყებებს. ეს არავინ არ იცის და ეს არის მართლა წარმოიდგინე, რომ ჩვენი ქვეყანა იყო ქცეული საერთაშორისო დანაშაულის ეპიცენტრად და ეს ამ ქვეყანაში ხელისუფლების პატრონაჟის გარეშე ვერ მოხდებოდა. წარმოუდგენელია. სანამ გაგიშა დეტალი შემიძლია კიდე გითხრათ, რომ ჩვენი ინფორმაციით მუქთა ფული, რომელსაც იღებდნენ აი ამ მფარველობის სანაცვლოდ, ეს არ ილექებოდა კონკრეტული ადამიანების ჯიბეებში. ეს იყო კონკრეტული მიმართულებების დასაფინანსებლად მმართველი პარტიის კონკრეტული მიმართულებების დასაფინანსებლად განკუთვნილი ფული, რომელსაც საჯარო ღია გადარიცხვებით და წყაროებით ვერ დააფინანსებდნენ. აი ამის მეტში ვეღარ წავალ და ვეღარ გეტყვით, ალბათ ხვდებით რაზეც ვლაპარაკობ. ეს იყო მათთვის განკუთვნილი დიდი ფული, რომელიც მათთან შედიოდა, მათ იცოდნენ საიდან მიდიოდა, მათ იცოდნენ რისთვის იყენებდნენ ამ ფულს და დღეს თუ კეზერაშვილთან დაკავშირებით არის BBC-ის გამოძიება, ხვალ ვისთან დაკავშირებით იქნება მსგავსი მასშტაბის საერთაშორისო გამოძიება არავინ არ იცის, იმიტომ რომ დანაშაული ჩადენილია, ეს არის სისტემური დანაშაული, ჩემი ღრმარწმენით, ჩემი ჟურნალისტური აღქმით, რომლის უკანაც იდგნენ ხელისუფლების პირველი პირები, იყვნენ თუ არა ისინი ვიღაცებთან კონკრეტულად შესული ამ შემთხვევაში გარიგებაში ასეთი ვარაუდით ჩვენ შეგვიძლია დავუშვათ, იმიტომ რომ ყველა კარგად ისქელებდა ჯიბეს და იყო კმაყოფილი და ბედნიერი ამამბით, სანამ სიტუაცია არ აუტრიალდა და არ დაიწყეს ერთმანეთზე გადაბრალება. ანგელოზი ამ საქმეში არავინ არ არის, არც ხელისუფლება და არც მასთან დაკავშირებული ადამიანები. ნოდარ, კიდე მინდა ერთი ამბავი გავიხსენოთ, აი ბოლოს ეს იყო აპრილში მოხდა, აი ზუსტად გასული წლის აპრილში, ნიკას დაკავებიდან მალევე და ნიკას ინტერვიუდან ინფორმატორთან მალევე, რომელსაც სროლა იყო ლაგუნა ვერესთან, რომელსაც სამი მსხვერპლი ყავდა თუ არ ვცდები, ერთ-ერთი იყო ეკონომიკის კი, მარიამ გაფრინდაშვილის რეპორტაჟში. კი, გიორგი ქობულია დაიღუპა იქ ეკონომიკის ყოფილი მინისტრის ძმა და მაშინ იყო საუბარი, რომ ეს იყო ქურდული გარჩევები კოლცენტრების გამო და იქ იყო მისული კაკი დავითულიანი, რომელსაც ჩვენი ინფორმატორი ახსენებდა და მარიამს ჰქონდა ჩაწერილი მასთან ინტერვიუ ამ გარჩევების დროს რა უნდოდა შემთხვევის ადგილზე. რა შეგიძლია დამატებით გითხრა ამ თემაზე, საერთოდ გაირკვა თუ არა ამ მიმართულებით რამე? ლაგუნა ვერეს თემასთან დაკავშირებით მარიამი მუშაობდა, ჩვენ გქონდა მაშინ მოპოვებული კადრები, მე მიშასთან იყო გადაცემაში გამეორებით უჩვენეს მათ ჩვენი ვიდეომასალა, როდესაც გაიხსენეს ეს кейსი. ლაგუნა ვერეს თემაც ძალიან საინტერესო თემა არის, ახლა მიმდინარეობს ხოთშორის სასამართლო პროცესები და იქ ძალიან ბევრი პირი, რომელიც სავარაუდოა ამ რაზბორკის ორგანიზატორი იყო, საერთოდ საქმეში აღარ არსებობენ ეს ადამიანები, ყურადღებით რომ წაიკითხოთ იქ რაღაცნაირად განსაკუთრებული გავლენების მქონე ადამიანები ამ საქმიდან აორთქლდნენ, არა და იქ არსებობდა კონკრეტული ინფორმაცია კონკრეტულ ადამიანებთან დაკავშირებით, რომლებიც ამ პროცესში ამ ღონისძიების ორგანიზებაში მონაწილეობდნენ. ესეც არის ერთ-ერთი ის, რაზეც მე ვსაუბრობდი, რომ კოლცენტრები არ ქონდა მხოლოდ ხელისუფლებასთან დაკავშირებულ პირებს, ან სხვა ვიღაც ადამიანებს, რომლებიც ხელისუფლების გავლენებით იყვნენ ძლიერები. კოლცენტრი ჰქონდა ბევრს, ოღონდ ყველა მათგანს კოლცენტრის მფლობისთვის სჭირდებოდა გარკვეული ხარკის გადახდა კონკრეტულ სალაროში, მე ეს ინფორმაცია მაქვს. ბატონო? 5-10%. მე არ ვიცი, ზუსტ პროცენტს ვერ დავასახელებ, რაც არ ვიცი, მე ვერ ვიტყვი და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი დეტალი კიდევ, რომ იყო მცდელობები ჩემი ინფორმაციით, რომ call center-ები ქონოდათ, ანუ call center-ი რა არის? Soft-ია, რომელიც არის შექმნილი ეს პროგრამა. Ეს პროგრამა, რომელსაც ყიდულობდნენ სხვადასხვა ფინანსების ფინანსური რესურსის მქონე ადამიანები, შემდეგ ამ პროგრამით, რომელშიც იყო მიბმული მონაცემთა ბაზები, კარგად მოლაპარაკე ინგლისურად, ფრანგულად ან გერმანულ ენაზე მოლაპარაკე ახალგაზრდები აყავდათ და ამ ინსტრუქციის მიხედვით მუშაობდნენ. თავარი ის სოფტი ქონოდა. ეს სოფტი ნაყიდი არ ქონდა, მხოლოდ მაგალითად დავუშვათ და BBC ჟურნალისტურ გამოძიებაში დასახელებულ პირებს ან დავუშვათ სხვა ადამიანებს, რომლებიც call center-ებს ფლობდნენ. აქ იყვნენ სხვათა შორის პატარა მოთამაშეებიც ამ ვისაც ეს სოფტი ქონდა ნაყიდი და რომლებიც ცდილობდნენ ოპერირებას, რომლებიც აი შეუმჩნევლელები იყვნენ, ვიდრე რაღაცნაირად არ გაიზარდნენ, თუმცა შემდეგ მათთანაც მე როგორც ვიცი არსებობდა ესეთი არაფორმალური მოლაპარაკებები, რომელიც მოსთხოვეს წილის გადახდა ამ უწყებებში. Ძალიან დიდი მადლობა ნოდა, როგორც ყოველთვის არჩეულებრივი ანალიზისთვის და იმ სიუჟეტისთვის, რომელიც ახლა ჩვენ ვაჩვენებთ, ძალიან კარგი გამოძიება მაკაჩი ხლაძის და დასაბუთებული. დიდი მადლობა ნოდა მელაძე იყო ჩვენთან ერთად და ახლა გადავიდეთ სტუდია მონიტორზე, რომელმაც ასევე 21 წელს 2021 წელს ასევე მარტში ერთდროულად მოხდა. მან ძალიან საინტერესო საგამოძიებო ფილმი გამოაქვეყნა და მან მანამდე მუშაობდა ძალიან აქტიურად სწორედ OCCRP-ის პლატფორმასთან და დევიდ ბლოსთან, რომელიც ჩვენ ყველამ ვიცით, ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელია ამ პლატფორმის, რომელიც ქართულ ჟურნალისტებს ატრეინინგებდა, ასწავლიდა, ბევრის მასწავლებელია დევიდი. ნინო, ამ თემით როდის დაინტერესდით და რატომ? 2019 წელი იყო ჯერ კიდევ, იმიტომ რომ თუ ნახეთ ეს თაღლითობის ფაბრიკა გამოქვეყნდა 20 წელს, 20 წლის მარტში, მაგრამ მუშაობა დაწყებულია 2019 წელს. მოგმართეს OCCRP-დან რომ თუ მიიღებთ მონაწილეობასო და რაღაც კითხვებს დიდი ინტენსივობით გვეკითხებოდნენ, ჩვენც შესაბამისად პასუხობდით და ეხა ბევრი დეტალი რომ არ თქვა ამ კვლევაძიებაში და ამოცანების დასმის და ამოცანების ამოხსნის პერიოდში მივაგენით Morgan Limited-ს, ანუ ეს თავარი რა იყო? ასეთი ცენტრი იყო და მე უკვე ფორუმებზე ვნახულობდი ჩემით, რომ ხალხი უკვე მოსთქვამდა, რომ გაგვძარცვეს, დაგვუპეს. ორი ქართველი მსხვერპლი აღმოაჩინეთ თქვენ? კი, ორი ქართველი, ერთმა სხვა შორის სანამ მსხვერპლამდე მივალ, უკვე ძლივს გავერკვიე, მე თვითონ არ იყო ათვილი, იმიტომ რომ ძალიან უცხო რაღაცა იყო, ნეტა ვის თავში დაიბადა ეს სქემა, ეგეც ძალიან საინტერესოა, რომ როდის მე გავიგოთ. ანუ ასე ვთქვათ, გამოვქეკეთ და ეხლა საჭირო იყო კავშირის პოვნა, რომ ეს იქ რო პოლიცია შევიდა ამდენი ხალხის, ასე ვთქვათ, წუწუნის და ტირილის მერე რო დავკარგეთ ფული და რაღაც, თუ შემდეგ იქ პოლიცია შევიდა ოფისში და ვიცოდნენ მათ, რომ გადმოვიდნენ საქართველოში. საქართველოში რაღაც სხვა სახელით იგივე ხალხი იყო, მაგრამ უნდა გვეპოვა ოფისი და უნდა დაგვემტკიცებინა, რომ ხალხი იყო, რაც ასე თუ ისე შევძელით გადავიღეთ. აი, მოდი ვაჩვენოთ, იმიტომ რომ მოკეთ მე კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის Milton Group-ი, ის Milton Group-ი არის კიევში, რაც იყო Milton Group-ს აქვს 3 ოფისი კიევში, ალბანეთში და საქართველოში. ყოველ შემთხვევაში ეს OCCRP-მ რაც მოიპოვა და დიდი გამოძიება აქვს ამაზე, სამნაწილიანი და შეგიძლიათ ნახოთ მთლიანი გამოძიება სტუდია მონიტორის გვერდზე, ნათარგმნიც არის ეს გამოძიებები და სამივე ნაწილია ნათარგმნად, ძალიან საინტერესოა და სწორედ Milton Group-ია, რომელზედაც საუბრობდა BBC-ის ჟურნალისტი Morgan Limited რომელიც საქართველოშია. BBC, მაგრამ შემდეგ ცოტა განსხვავება არის მათ სქემებში, OCCRP-ის სქემაში და BBC-ის სქემაში. ამ სქემებს ჩვენ შევადარებთ ოდნავ მოგვიანებით. მანამდე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ Milton-ის ქართული ოფისი თქვენ გეპოვათ და თუ როგორ იპოვეთ, მოდით ნახოთ ნაწყვეტი ეხლა თქვენი რეპორტაჟიდან. OCCRP-ის ჟურნალისტური გამოძიების მიხედვით, რომელშიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 30-მდე მედია ორგანიზაციის გამომძიებელი ჟურნალისტი მონაწილეობდა, დადგინდა, რომ Milton Group-ი მჭიდროდაა დაკავშირებული საქართველოსთან. Milton Group is მესაკუთრე საქართველოს მოქალაქე ირაკლი დადივაძე მხოლოდ ნომინალური მფლობელია. Რეალურად კი კომპანია ქართული წარმოშობის ბიზნესმენ დავით თოდუას უკავშირდება, რომელიც ამჟამად ისრაელში ცხოვრობს. თავად თოდუა Milton Group-თან რაიმე სახის კავშირს უარყოფს. ადასტურებს მხოლოდ იმას, რომ ამ კომპანიის აღმასრულებელი დირექტორის ჯეიკობ კესელმანის სტუმრის სტატუსით ესწრებოდა გასულ წელს Milton Group-ის კორპორატიულ წეულებას. ამას გარდა OCCRP-ის მიერ მოპოვებული დოკუმენტების მიხედვით თოდვა იმ ონლაინ გადახდების პლატფორმის მფლობელია, რომელსაც მილტონი თაღლითურ სქემაში იყენებს. Milton Group-ის ქართული კავშირების სხვა მტკიცებულებები თავისუფლების მონიტორმა მოიპოვა. ეს კადრები თბილისში კომპანია Morgan Limited-ის ოფისთან არის გადაღებული. ოფის ჯეიკობ კესელმანის ახლო გარემოცვის წევრი დანილო ზეტოვებს. Danilo, სამსახურში ეს არის დანილო წოვლებას სადაც მე რა. ეს არის ადამიანი, ვისაც მე მითხრეს შენი უფროსი არისო. მითხრეს რომ უკრაინაში დიდი ხანი მოღვაწეობდა ამ სფეროში, მე საქართველოში ჩამოვიდა და თავისი კომპანია გახსნა. მოკლედ OCCRP-ის გამოძიებით და კიდევ ერთხელ ნახავ ეს გამოძიება სრულად სტუდია მონიტორის Facebook გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ. აქ არის ნიშნალოვანი სამი პირი Milton ჯგუფში. ეს არის თოდუა დაიმახსოვრეთ ეს თოდუა ფიგურირებს ასევე BBC-ის ფილმში ეს არის კესელმანი რომელიც ოფიციალურად არის Milton Group-ის ჯგუფის ხელმძღვანელი და ის პოზირებს ძალიან ხშირად ისე რომ აბსოლუტურად ამ იყოს იდენტიფიცირებადი მისი კავშირები Milton-თან და დანილო ზუ დანილო ზუ ასე მოიხსენიებენ მას, რომელიც თქვენმა გამოძიებამ ნახა საქართველოში, შანხაიზე დაქირავებულ ოფისში და ამით დადგინდა, რომ Milton ჯგუფის წარმომადგენლ ოფისი საქართველოში იყო 4-5 საათი ვიღებდით ოფისს. Morgan Limited-ის გამოჩნდა ეს ადამიანი. ეს იყო მნიშვნელოვანი. ასევე ხა მნიშვნელოვანია, რომ როდესაც Milton Groups konda es ofisi Shanghai-ზე, ხო, როგორც თქვენ კიდევ ერთხელ Shanghai-ის ეს დადასტურებულია თქვენი გამოძიებით. BBC სადაც მიდის რეიდზე, ესეც საინტერესოა ოფისში იყავი. იმიტომ რომ მე ბოლო კითხვები როცა გამოუგზავნა OCCRP-მ არიწოდნენ ზუსტად მიიღეს თუ არა მათ და მე გამომიგზავნეს ეს კითხვები შეპასუხების უფლება და ეს კითხვები პირადად გადავეცი ოფისის ხელმძღვანელობას. ჩვენ ნახეთ რეიდი BBC-ის ფილმში, მოდით ვნახოთ ახლა, აი, მაგრამ ეს რეიდი უკვე თითქოს მე განცდა მქონდა თავიდან, სანამ თქო სხვა ფილმებს ნახავდი, რომ რეიდი Milton-ის ჯგუფის ქართულ ოფისში მიმდინარეობდა, მაგრამ ეს აღმოჩნდა სულ სხვა ოფისი, იმიტომ რომ Milton-ის ჯგუფი იყო შანხაიზე და ეს ოფისი ეს რეიდი ხდება უკვე Axis Tower-თან ეს შეგვიძლია ხა ეს კადრებიც ვნახოთ. We have no idea where we're going. We were წარმოდგენა არ გვაქვს სადმე ვდივართ. გითხრეს რომ წირმიმავალ მანქანას გავყოლოდით. ასე თუ არ გავაკეთეთ call center-ს ვინმე გააფრთხილებს. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ საიდუმლოდ მოხდეს ყველაფერი. ჩვენ ახლა ერთ-ერთ მიწისქვეშა სადგომზე შემოვედით და ქმედებებს გერმანული და ქართული პოლიცია უკეთებენ კოორდინირებას. პროკურორები უკვე შევიდნენ, მაგრამ გვითხრეს, რომ აქაურობა უკვე დაცულია. ხო, ეს არის სხვა როგორც ჩანს, აქ აბსოლუტურად სხვა ჯგუფი მუშაობდა და თან ძალიან კარგ ადგილას, ძალიან კარგ ოფისში იყო და რაც ნიშნავს, რომ აქ რა არის, რა ოფისებია აქ? ოფისი არ ვიცი ხა ამნაირად აკავშირშია ეს ერთი მეორესთან, მაგრამ ოფისის მშენებელი და მთავარი ინვესტორი ბატონი ბიძინა ივანიშვილი გახლავთ ხა და როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ხა ივანიშვილის ქონებაში ვიღაცამ კოლცენტრი მოაწყოს ისე, რომ ამის შესახებ სუსმა ან შესაბამისმა სტრუქტურებმა არიწოდნენ. ეს რაც ოფიციალურად არის ცნობილი. ამის შესახებ სუსმა ან შესაბამისმა უწყებებმა არიწოდნენ. სინამდვილეში რაც მოხდა იყო ის რომ OCCRP იყო პირველი ვინც ამ თემაზე დაიწყო და თან ძალიან მასშტაბური გამოძიება, იმიტომ რომ მასშტაბი ჭირდება, ჩვენ ვეძახით ხოლმე ესე cross-border, ანუ საერთაშორისო და ეს არის გლობალური ქსელი და ამიტომ და გამოძიება ზუსტად ესეთი იყო, იმიტომ რომ დანაშაული ხდებოდა ერთ ქვეყანაში, მაგრამ ზარალდებოდნენ ადამიანები 40-მდე ქვეყანაში, ამათ ჰქონდათ სია, ეს უკვე რო აღარ გავიმეორო, უკვე ყველა მიცის, მაყურებელმაც იცის, რეკავდნენ და უკანასკნელ დანაზოგს დიდი ყიჟინითა და სიხარულით, ასე თქვათ, ართმევდნენ ადამიანებს დიდი ჟინით და ეს ყველაფერი გასკდა, დაიდო, ეს არის ძალიან სამარცხვინო სქემა, რომელსაც ჭირდებოდა გამოძიება, ჩვენ სხვათაშორის როგორც კი ვთარგმნეთ და ავტვირთეთ ჩვენს ვებგვერდზე, მეორე დღესვე ეს ლინკები გაუგზავნეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, მაგრამ ნული რეაქცია იყო იქიდან. ეს ყველაფერი იყო შეგნებულად, იმიტომ რომ როგორც აქ უკვე ითქვა, ეს ქსელები უკვე ჰაბი იყო ქსელების მთელი საქართველოში ნამდვილად. Visi იყო და ვისთან იყო დაკავშირებული საბოლოო ბენეფიციარი მესაკუთრეების გარკვევას აქ ტყუილად შევეცდებით, იმიტომ რომ ეს უნდა გააკეთოს გამოძიებამ და ძალიან ველოდებით ხოთაშორის გერმანულ გამოძიებას. კი, და რატო არ სრულდება, არ ვიცი, ზუსტად OCCRP-ის გამოძიების შემდეგ, ჟურნალისტური გამოძიების შემდეგ, სხვადასხვა ქვეყანაში და მე ვარაუდობ, მე იმიტომ რომ არ ვიცი ზუსტად გერმანიაში გამოძიება როდის დაიწყო, მე ვარაუდობ რომ OCCRP-ის გამოძიების შემდეგ რამდენიმე ქვეყანაში დაიწყო უკვე პროკურატურა ჩაერთო საქმეში და შინაგან საქმეთა სამინისტროები და დაიწყეს ხელისუფლებამ, ვინ გაძარცვა მათი ხალხი და აი მაგას მოყვა ზუსტად ეს გერმანული. Მერე როგორც მახსოვს და ვიცი, ჩვენს ქვეყანას არაერთმა ქვეყანამ მიმართა და ეს არ იყო მხოლოდ გერმანია, გერმანია იმიტომ რომ მათი ალბათ მათივე ინტერესით ეს რეიდი არ მოხდა, ამის დაფარვა და გამჟღავნდა და ჟურნალისტიც კი ესწრება, ოღონდ BBC-დან როგორც ჩემი შთაბეჭდილება ასეთია ყოველ შემთხვევაში ამ რეიდს და კი, ნუ ახლა ჩანს რო და უკან მიყვება და თან რაღაც ინტერვიუებს იღებს, კი. და შესაბამისად ეს გამოძიება, მხოლოდ ეს გამოძიება მივიდა და ისიც მივიდა ისე რომ რაღაც ძალიან საშუალო დონის მენეჯერები დაიჭირეს ჩემი ინფორმაციით, ეგეც ძალიან დახურული იყო ეგ საქმეც და არ მოხდა რეალურად იმ ადამიანების ნამდვილი ინიციატორების დაკავება, იმიტომ რომ ღრმად ვარ დარწმუნებული, ეს არის ჩემი შეხედულება, რომ ამ კოლ ცენტრებს მფარველობს ჩვენი ხელისუფლება და აი ამისი დადასტურება საბუთებით მე არ შემიძლია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ მსჯელობით შედეგებიდან გამომდინარე რჩება ეს შთაბეჭდილება, რომ ჩართულია კი არა უყურებს და იმიტომ რომ უდიდეს შავფულთან არის დაკავშირებული ეს საქმიანობა, 100 მილიონზეა საუბარი, 100 მილიონ შავფულზეა საუბარი, რომელიც მე არ ვიცი ახლა პარტია ხარჯავს თვითონ სათითაოდ, არ ვიცი, მაგაზე თავს მე ვერ დავდებ, რა თქმა უნდა და ვერც ვერავინ, იმიტომ რომ ეს არის სპეკულაცია და ჩვენი ხელისუფლება ზუსტად იმიტომ არ ეძიებს ამ თემას, რომ მუდმივი შანსი კონდეს და შესაძლებლობა სპეკულაციების, ვისაც უნდა ხელი დაადოს, იჭორიკნოს პრემიერ-მინისტრის დონეზე. ჭორები გაავრცელს, რა იხო ხედავთ, იქ ის ხდება და მის ხელშია ეს ყველაფერი, რატო არ უნდა გამოიწვიოს, რატო არ უნდა დაარქვას ერთხელ და სამუდამოდ თავისი სახელი, რომელ ვის საკუთრებაშია. ჩვენ როდესაც ასე თქვა დავიწყეთ ჩვენი ჟურნალისტური გამოძიება, რა თქმა უნდა, იქ ნახავდით, რომ რადგან ჩვენ მონაწილეობდით OCCRP-ის გამოძიებაში, ჩვენ თავს მივეცით უფლება, რა თქმა უნდა, ნებართვის საფუძველზე და მათი კადრები და მასალებიც გვაქვს გამოყენებული, ხო? მაგრამ თუ დააკვირდებით, იქ არის კიდე 4-5 ადამიანი ყავდა, ეხლა ზუსტად არ მახსოვს რამდენი ჩავსვით, იქიდან ზოგი კი მუშაობდა ამ კომპანიას მილტონი კი არა, ეს არის Morgan Limited-ში, მაგრამ რამდენიმე ადამიანი იყო, რომელიც სრულიად სხვა call center-ში მუშაობდა და ჩვენ ვცადეთ ამის დავზვერეთ, რომ და მეორედ რომ მივედით, არ ვიცი რა მოხდა, ქრები, ევაკუაცია, როგორც დოდარმა თქვა, ევაკუაცია საკეთებდა. ოფისებიდან ქრებიან და გადადიან მართლა ძალიან ძვირადღირებულ ოფისებში სადაც 9 დაცვა დგას რომელსაც ვერ შეარღვა რო გიგდეს ხო წარმოუდგენელი ესე როგორი დაცვა სხვათა შორის როდესაც ალბანეთის ოფისებს ლაპარაკი იქ არის ლაპარაკი მინისტრის მრჩეველზე რომელსაც აქვს ძალიან დიდი გავლენები რომელიც ფარველობს ამ ბიზნესს ალბანეთში და ესეც ამ კავშირებით და ფოტოებით და მისი ამ მილტონ გრუპში ვიზიტით კიევის ოფისში ამით არის ეს კავშირები ძალიან კარგად დანახული OCCRP-ის მიერ. ანუ იმის თქმა მინდა რომ სადაც არის ეს შეუძლებელია ქსელებმა იმუშაონ მით უმეტეს ახლა ჩვენ რასაც ხედავდით ხო ძალიან ძვირადღირებულ ოფისებში გამაგრებული დაცვით რომ აქ არიყოს პირდაპირი ფარველობა აი როგორი ბიზნესია და სუსის და შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაწილეობს. Დახეთ როგორ ხდება ჩვენ ჩავნერგეთ ჩვენი ჟურნალისტი წვერავა რომელიც გამოჩნდა ნინო წვერავა რომ როგორც თითქოს კამუფლაჟი იყო თითქოს მას სურდა იქ მონაწილეობა ანუ თავდაპირველად იღება კარები უამრავი ადამიანი მოდის დიდი მარკეტინგული რეკლამებით რომ მიიღონ ეს ხალხი ჩაუტ შეარჩიონ შემდეგ ერთი კვირა ეს ხალხს ჯგუფ-ჯგუფად ატარებენ ატრენინგებენ ასწავლიან რომ აი უნდა წაართვა უნდა მოპარო უნდა დაარწმუნო რომ ეს ფული გადმორიცხოს ამ ყველაფერზე ესე მთელი კვირის განმავლობაში უნერგავენ შემდეგ არჩევენ აყავთ და ზოგადად ძალიან ბევრი ადამიანი ზის კოლ ცენტრი ხო წარმოგიდგენიათ და როგორ შეიძლება იქ ამდენი მონაწილეა და როგორ შეიძლება რომ ეს იყოს დაფარული და ამის შესახებ არ იცოდეს ხელისუფლება I'm too schemაზე ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და სიახლე იყო და საკმაოდ არასასიამოვნო ამის ნახვა ფსიქოლოგიური პორტრეტები აქვს რა ადამიანების და ვისაც ეს ფული წაართვეს. შეიძლება ქვეყნების მიხედვით. პირველი ზარით ხა სულელი არავინ არის რომ პირველივე ზარზე მთელი თავის ცხოვრების დანაზოგი გადაურიცხოს ვიღაცას, ხო? ეს ხდება ზოგჯერ გრძელდება თვეების განმავლობაში, ზოგჯერ კვირების განმავლობაში, მაგრამ იმდენად აი მასშტაბური რაღაცა არის და იმდენ ნიუანსი აქვს გათვალისწინებული რომ ფსიქოლოგიური პორტრეტი აქვს იცი რა დონეზე რო აი რა რისკების აღება შეუძლია თავის თავზე, რა უხარია, რას წინს, როგორ უნდა მიუდგეს კლიენტი, ანუ ცოტა უფრო საქმიანად ქვეყნების მიხედვით ესება თქვა ბრიტანელები უფრო კერკეტი კაკლები არიან, შვედებს უნდა მოეფერო და საყვარელო და ძვირფასო უნდა, იმიტომ რომ მარტოხელები არიან და საუბარი სამ პენსიონერებთან ძალიან სასიამოვნოა და ამით თქვა ამ საუბარს შემდეგ მოყვება მათი დარწმუნება იმაში რომ ინვესტირება გააკეთონ ბიტკოინებში და ამ თაღლითურ სქემებში არის აი მართლა იცი რა ეს რა ახალგაზრდები მოდიოდნენ ჩვენთან ერთი ეს ახალგაზრდები იყვნენ რაღაცნაირად ცოტა შერცხვენილი, ცოტა სხვენო და ცოტა დათრგუნული, რომ რაღაცა გულანთებული წავიდნენ სამსახური იშოვეს, თან ყველა მიცის საოცრად გამართულად უცხო ენა, ისწავლეს უცხოეთში, ჩამოვიდნენ რაღაც იმედებით, რომ ეხლა სამსახურს იშოვიან და უცებ აღმოჩნდნენ აი აქ, აი უსიბიძურეში. ადამიანები არიან დათრგუნული, მარტო ესენი კი არა, თვითონ ისინიც კი, ვინც აგებს ძალიან შერცხველი, ძალიან სვტირიან და ასე თქვა ვერც კი ჩივიან ზოგიერთი. იმდენად ცხენიათ, რაც დაემართა, ეს ხას უსვამს, რომ ყველა ცდილობს დაამტკიცოს, რომ იცი არც ისეთი უჭკუოა ეს რო დამემართა და თან ამით ითრგუნება, რომ უჭკუობის ხასგასმა ხდება და ეს ხალხი ზოგი კი ასე თქვათ მოდის, რომ ღია დილაპარაკოს, მაგრამ ძალიან ვერმა უარი თქვა, იმიტომ რომ შერცხვა მათ საზოგადოების წინაშე წარდგენა. ნინო, ეს თემა რო კიდე ხო და აბსოლუტურად ტენდენციის სახე აქვს, რომ ერთადერთი ადამიანი დამთავრდა ინტერვიუზე მსხვერპლი, სხვა ყველა დანარჩენმა პირდაპირ თქვა, რომ ეს იმდენად ძიმე თემა იყო მისთვის, რომ ამისთვის მზად არ იყო და კაცმა არც ის იქნება. ხელა ტრავმა რომ ელაპარაკებდა ამაზე და ერთმა საერთოდ სუიციდალური აზრები მაქო და ეხლა ჯობიაო რომ თავი დაიწყო. და ერთი ჩემი მსხვერპლი ანუ ორი კრედიტი აიღო და ისე გადარიცხა. ანუ იმიტომ რომ თავიდან აგებინებენ. ანუ ეს ქართველი იყო. კი, ქართველი ქუთაისე. ანუ ყველაფერი გამოთვლილი არის. ანუ ისიც კი რომ პირველად იგებს და თან თავისი ჩადებული ფულის შესაბამისად საკმაოდ მაღალ მოგებას აჩვენებს და ადამიანს უკვე ეჩვენება რომ აი ეს არის შანსი რომ გამოძრე ამ დუხჭირი ცხოვრებიდან და მე აიღო სესხი და აღებული სესხი გააგზავნა და ეხლა დგას და იხდის წლებია უკვე იმას რაც წაართვეს ორწუთში. Ასევე სხვერპლი წარმოუდგენლად ბინძური და ბოროტი და არ ვიცი როგორი ბიზნესი, იმიტომ რომ ერთ მხარეს ხო არის მსხვერპლი ასაკოვანი ადამიანი დარჩენილი მსხვერპლი მორალურად განადგურებული მართლა ზოგს აი არაფერი აბსოლუტურად არანაირი შემოსავალი აღარ დარჩა და მეორე მხარეს არიან ახალგაზრდები რომელსაც თლიანად უნგრევენ ამ მორალურ კონსტიტუციას შიგნით და მე არ ვიცი ეს ხალხი საერთოდ რისთვის გამოდგება თან ახალგაზრდები რომლებსაც აქვთ კარგი განათლება ენები კარგად არიან და პერსპექტივა აქვთ და იწყებენ თავის ასე ვთქვათ კარიერას და მუშაობას აი წარმოუდგენელ სიბინძურს და ბევრი ვერ უძრებს ძალიან ბევრი ვინჩვენთან მოვიდა ორი კვირა ქონდა ნამუშევარი ხო უმძიმესი ტრავმით მოდიან და შემდეგ ან დაანგრეული ფსიქიკით და მე არ ვიცი მათ როგორ შეიძლება შემდეგ ცხოვრება ნორმალურ პირობებში გააგრძელონ და ალბათ ფსიქოლოგის დახმარება ჭირდებათ და აი წარმოიდგინეთ ჩვენი ქვეყანა სადაც ახალგაზრდების ძალიან დიდი ნაწილი მუშაობს აი ამ ბიზნესში და მეორე ნაწილი მუშაობს ტროლებად და ბოტებად ანუ ზუსტად იგივენაირად და იმიტომ რომ ყველაზე კარგად ყველაზე ტროლების ფაბრიკებში და თაღლითურ ფაბრიკებში, ფულის წარწერის თაღლითურ. Აი ამ ფაბრიკებში არიან დასაქმებული ნიჭიერი ახალგაზრდების ძალიან დიდი ნაწილი და ეს ჩვენი საზოგადოებისთვის არის ფაქტობრივად სასიკვდილო განაჩენია გამოტანილი რა ამ თვალსაზრისით. ეხა ისევ თემას რო დაუბრუნდეთ. და ნინოს გაუშვებ, მალე იმიტომ რომ ვიცი რომ ეჩქარება. ნინო, აი ერთადერთი ისევ მინდა მაინც ესეც ფაქტით ვაჩვენო თქვენი გადაცემი და როგორ მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს 21 წელს, როდესაც ეს თქვენთვის ეს გამოძიება უკვე დასაბუთებული გქონდათ მილტონის ოფისის ადგილობრივი ოფისის გახსნა და OCCRP-ს, რომელიც ხა ვერავინ ვინც ოდნავ ვერ ყვება საგამოძიებოს ჟურნალისტიკაში, OCCRP მისთვის არის აი ყველაზე მთავარი ავტორიტეტი და მოდით ვნახოთ აი ეს პატარა ნაწილი შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ მიმართეთ და იქიდან რა პასუხი მოგივიდათ. სამინისტროში ინტერვიუზე უარი გითხრეს. წერილობით პასუხში კი ცდილობენ დაგვარწმუნონ, რომ Morgan Limited-ის საერთაშორისო თაღლითურ სქემაში მონაწილეობის ფაქტთან დაკავშირებით ინფორმაცია, რომელიც მივაწოდეთ და გამოქვეყნდა როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივ მედიაში, არ მიუღიათ და შესაბამისად არც გამოძიება დაუწყიათ. მე მქონდა ინბოქსში ჩავხარე ლინკები წერილობითაც ალბათ მივმართე და მე ამის მტკიცებულება მქონდა რომ ნამდვილად მივაწოდე ამას წვეთი არ გაუვა ეხა ერთი და შემდეგ აუცილებლად გაგიშავთ მოკლედ OCCRP-ის ძალიან საინტერესოა რომ BBC-ის სქემა რომელიც შეგვიძლია ახლა ვნახოთ ეს არის რატი ჭელიძე მთავარი იოსებ მგელაძე გურამ გოგეშვილი და მიხეილ ბენიამინი მგელაძეზე და ბენიამინზე ჩვენ ვისაუბრეთ რატი ჭელიძე გააკეთეს განცხადება რომ სამსგავს ბიზნესში არ უსარყოფილა არ ვიცი წარმოდგენა არ მაქვს ვინ არის რატი ჭელიძე და გურამ გოგეშაშვილიც არ ამოვარდნილა განსხვავებით იოსებ მგელაძისგან და ბენიამინისგან მოდით ვნახოთ ეხლა როგორ დააკავშირა BBC-მ ეს სქემა კეზერაშვილს In Georgia he's remembered by some as Mr. Offshore And the leaked non-Milton company data shows he sat at the center of this network of offshore companies. Our men were given senior positions in these companies, which Mr. Kezerashvili registered all over the world. Multiple roads seemed to lead to him. ხო, ანუ აქ ამბობს რომ ეს ხალხი ძველი შექმნილი კომპანიებით ადრე პრემილტონამდე კომპანიები ქონდა მათ საერთოდ და ამით უკავშირდებიან. ეს არის სულ რასაც BBC ამბობს და როგორც აკავშირებს ამასთან და ეს ისინი ამბობენ რომ პანამას 2016 წელს პანამას paper პანამას ქართულად როგორ ამბობთ ფურცლებში იყო აღმოჩენილი რომ დოკუმენტებში რომ ეს ძველი მათ მიერ ანუ ეს ადამიანები რატი ჭელიძე Asanidze, Ioseb Mgeladze, Guram Gogeshvili და Mikheil Beniamini ადრე რაღაც უკავშირდებოდნენ კეზერაშვილს და შემდეგ ახლა აი ამ ეს სქემა აიწყო კეზერაშვილთან. ეხლა ნახოთ მილტონ, აქ ლაპარაკია ერთი და იგივე კომპანიაზე მილტონზე. ეხლა OCCRP-ს აქ მილტონის სხვა სქემა კიდე ერთხელ შეგვიძლია გავსვათ თოდუა, რომელიც ასევე BBC-ში არის ნახსენები, ეს ერთადერთი გვარია, რომელიც ნახსენებია ორივე გამოძიებაში და მთავარი ფიგურა თოდუა. შეგვიძლია სურათები ვაჩვენოთ ჩემს პროდიუსერს თხოს კიდე ერთხელ კესელმანი და დანილო ზე, რომელიც Danilo Zero, Melitza, Aisu, Aiset Suratepshi, Miltontan, Kavshir Shiarian, Todua Uarkop Sam Kavshirs, Tumzaik Bevri, Iribim Kitsaboleba, Machoris Romis Estreboda, Miltonis offices at Twelebs, Ukraina, Shi, Aseve, Dragata Mama Sezahi, and Asat Orticha, Kres, Dragata Mamis, Twist Mizunili, Rogur's chances are Todua, the Echamudits of Nahot Rogura Kavshireps, Kezerashvili. Kezerashvili და თოდუა რაკავშირში არიან ერთმანეთთან OCCRP-ის ინფორმაციით. Შეგვიძლია ამ წავიკითხო ან თუ გვაქვს მზად მასალა ესე ვაჩვენოთ. მიუხედავად იმისა, რომ დავით თოდუა მხოლოდ 11 წლის იყო, როცა ისრაელში გადასახლდა, უკვე დაცრულ ასაკში სამშობლოში მას მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურების უჩვეულოდ დიდ რაოდენობასთან აქვს კავშირი. განსაკუთრებით აღსანიშნავია ამ მხრივ ის, რომ ორ უკრაინულ კომპანიაში მისი ბიზნეს პარტნიორია დავით კეზერაშვილი. სააკაშვილის მმართველობის პერიოდში საქართველოს თავდაცვის მინისტრი და ფინანსური პოლიციის ხელმძღვანელი. თოდუა და კეზერაშვილი არიან უძრავი ქონებისა და სამშენებლო სფეროს კომპანიის Project Partners-ის მფლობელები, რომლის სათაო ოფისი კიევში იმავე შენობაშია განლაგებული, სადაც Milton Group-ის ოფისი. მისი ხელმძღვანელია გია გეწაძე, როგორც საქართველოს ისე უკრაინის იუსტიციის მინისტრის ყოფილი მოადგილე. Project Partners-ი თავის მხრივ არის სამშენებლო საინჟინრო კომპანიის Elite Comfort ბუდის მფლობელი. ამ კომპანიის თანამფლობელია ასევე კიდევ ერთი ქართველი, ყოფილი თანამდებობის პირი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და სააკაშვილის დროს სოფლის მეურნეობის მინისტრი პეტრე ცისკარიშვილი. 2013 წელს კეზერაშვილს უკრაინიდან საქართველოში სპირტიანი სასმელების კონტრაბანდა და ქრთამის სახით 12 მილიონი დოლარის აღება ედებოდა ბრალად. საბოლოოდ ეს ბრალდება, რომელსაც იგი თავად პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს, მოიხსნა. მიუხედავად ამისა, კეზერაშვილი დღესაც უცხოეთში ცხოვრობს. OCCRP იმ კოლ ცენტრთან ყოფილი მინისტრების კავშირების დამადასტურებელი რაიმე მტკიცებულება ვერ მოიპოვა. ელფოსტით გამოგზავნილ წერილში კეზერაშვილმა აღნიშნა, რომ არასოდეს სმენია Milton Group-ის შესახებ და არ იცნობს მის საქმიანობას, თუმცა დაადასტურა, რომ თოდუა მისი ბიზნეს პარტნიორია. მოკლედ ეს არის ის ინფორმაცია, რასაც ერთის მხრივ BBC ავრცელებდა და მეორეს მხრივ OCCRP. აქ არის, ესე იგი, დამაკავშირებელი რგოლი არის თოდუა, რომელთან დაკავშირებითაც, თუმცა აქ OCCRP როგორც პასუხისმგებლიანი ჟურნალისტური პლატფორმა ამბობს, რომ ძალიან ბევრი მტკიცებულება აქვს, მაგრამ პირდაპირ მტკიცებულება თოდუასთან დაკავშირებით არ აქვს. რაც შეეხება თოდუას რა აკავშირებს კეზერაშვილთან, ის არის მისი ბიზნეს პარტნიორი ორ სამშენებლო ბიზნეს, ორ უკრაინულ კომპანიაში. და შემდეგ როგორც არის ტექსტში, მოკლედ ეს არის ის მშრალი ფაქტები, რაც ჩვენ მივაწოდეთ. და ეხლა ნინოს გავუშვებ და ერთი პატარა სიუჟეტი გვაქვს, ლაშა ვესელაძის სიუჟეტი, რომელიც სულ თავიდან 2019 წელს მე მგონი ლაშა ერთ-ერთი პიონერი იყო, ვინც ამ თემაზე დაიწყო საუბარი და მოდით ამ სიუჟეტიდან პატარა ნაწყვეტი ვნახოთ. ევროპულმა ორგანიზაცია Fintelegram-მა, რომელიც ინვესტორთა დასაცავად ფინანსურ საკითხებს იკვლევს, თებერვალში გამოაქვეყნა სტატია, რომ კიბერდამნაშავეთა თაღლითურმა ჯგუფმა თბილისში გადმოინაცვლა და ENTG ბულგარიამ თბილისში შულობელი კომპანია Alpha Marketing-ი დააფუძნა. Fintelegram-მა თაღლითური ჯგუფის წევრების თბილისში გადაღებული და Facebook-ზე განთავსებული ფოტოები შეინახა და გამოაქვეყნა. Fintelegram-ში რეგულარულად ამოწმებდნენ ბულგარული ჯგუფების წევრების გვერდებს. და აღმოაჩინეს მათი სურათები და კომენტარები, თუ როგორი ლამაზია და კარგია საქართველო. ქალები და ღვინო. აქედან მიხვდნენ, რომ ქსელმა საქართველოში გადმოინაცვლა. იურისტის განმარტებით Alpha Marketing ENG Finance-ის მსგავსი call center-ი იყო, რომლის ოფისიც თბილისში, ვაკეში, პიქსელის შენობაში, მეცხრე სართულზე ახლაც მდებარეობს და მასში ბულგარეთისა და ისრაელის 60-მდე მოქალაქე მუშაობდა. ჩვენ შევამოწმეთ პიქსელის შენობაში და მეცხრე სართულზე მართლაც არის Alpha Marketing-ის ოფისი. შესასვლელად თითის ანაბეჭდია საჭირო. Კარს სათვალთვალო კამერა დახურებს. Დაცვა გვიდასტურებს, რომ Alpha Marketing-ი აღარ ფუნქციონირებს. Რამდენი ხანია დაახლოებით? Alpha Marketing is დახურვა დროში ემთხვევა თებერვალში ავსტრიის პროკურორის მიერ გაკეთებულ განცხადებას დანაშაულებრივი სქემის გახსნის შესახებ და პოსკრიპტუმის ეთერში გასულ სიუჟეტს ქართული ოცნების დეპუტატის შვილის გარი შალონის ამერიკაში მიმდინარე სასამართლო პროცესის შესახებ. Правдების მიხედვით მისი მეთაურობით უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტიდან JP Morgan Chase-დან ჰაკერებმა მილიონობით კლიენტის საკონტაქტო ინფორმაცია მოიპარეს. Სხვადასხვა ვებ-პორტალის მეშვეობით მათ ატყუებდნენ და ფულს არარსებული კომპანიების აქციებში ახდევინებდნენ ისევე, როგორც ევროპაში ამას ENG ბულგარია აკეთებდა. Telegram-ი მაშინ წერდა, რომ გარი შალელაშვილის და ENG ბულგარიას მმართველები ერთი და იმავე ჯგუფის წევრები არიან. ხო, ეხლა კარი ძალიან საინტერესო ფიგურა, შოთა შალელაშვილი, რომელიც იყო ქართული ოცნების წევრი ის ლაშა ვესელაძის გამოძიებიდანაც ირკვევა და თვითონაც ადასტურებს რომ ადრე ნასამართლები იყო ისრაელში და მაშინ ლაშამ ასე ვთქვათ ამ გამოძიებაში ჩანს რომ ეს კვალი ალფა მარკეტინგის რომელიც ახლა ერთ-ერთი პიონერი იყო საქართველოში ალბათ შოთა შალელაშვილამდე მიდის მაგრამ ბევრად უფრო საინტერესოა მისი შვილი გარი შალომი არა, მე მგონი ორივე საინტერესოა. კი, სქემაზე საუბრობთ. აი, გარი შალომი როგორც მასტერმაინდი ასე ვთქვათ. ცალკე არ უნდა განვიხილოთ ეს ორი ფენომენი. გარი შალონი, ну, ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, რეპორტაჟშიც იყო ნათქვამი, რომ ანუ ინტერნეტ თაღლითობის ერთ-ერთი სახეობა იყო, როდესაც კონკრეტული მონაცემების ბაზა მოიპარეს კონკრეტული ფინანსური ინსტიტუტიდან და შემდეგ უკვე ამ მონაცემების ბაზაზე დაყრდნობით აიწყო თაღლითური სქემა, რომელიც ეს არის კაცი, რომელიც საფუძველში შეიძლება იყოს ამ თაღლითური სქემების შემუშავების, იმიტომ რომ მონაცემთა ბაზა არის მნიშვნელოვანი. მისი ინტელექტუალური შესაძლებლობები, ну, ნეგატიური მიმართულებით, ამის თქმის საშუალებას იძლევა, რომ შესაძლოა ეს ყოფილიყო ერთ-ერთი ასე ვთქვათ მასტერმაინდი თუ არ ვიცი როგორც ქართული შესატყვისი რა იქნება მთავარი შემოქმედი ამ ყველაფრის ერთ-ერთი ახლა რატომ мама შალელაშვილი რატომ არის ეს პერსონაჟი საინტერესო კაცი ქართულ პოლიტიკაში მოსული არსაიდან და შემდეგ ისევე მოულოდნელად წასული გაურკვეველი მიზეზებით ხო ვიდრე პოლიტიკაში მოვიდოდა და ამას ღია წყაროებიც ადასტურებენ მათ შორის მას ნათქვამი აქვს ეს ფიზიკა არა. Ბიძინა ივანიშვილისთან დაკავშირებით მომზადებულ რეპორტაჟებში ეს ბლუმბერგის სტატიებში შეგიძლიათ ნახოთ ღია წყაროებზე დაყრდნობით, რომ მას ჰქონდა სურვილი 2013-14 წლების მიჯნაზე შეეძინა ქართულ ბანკი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდია, რომ ანუ ზუსტად ეს არის ის დრო, როდესაც მისი შვილი დაკავებულია ამერიკაში ჯერ ამერიკული ბანკებიდან ფინანსური მონაცემების წამოღებით, მოპარვით და შემდეგ ამის თაღლითური სქემის აწყობით, როგორც ჩანს, როგორც ეს საბრძალდებო დოკუმენტებიდან ვიცით და ამის პარალელურად მისი მამა ჩამოდის საქართველოში და საქართველოს უკვე ყოფილ პრემიერ-მინისტრს ბიძინა ივანიშვილს ელაპარაკება იმაზე, რომ ქართულ ბანკს ხო არ მომყიდიო. Რაში ჭირდებათ ხოლმე ხა ბანკი, ჯიბის ბანკი, ну, ალბათ ხდება. და აქ ქონდა 22 ანგარიში გახსნილი, რომელიც შემდეგ დაუყადა ხა გარი მიშვილს ქონდა 22 ანგარიში, რომელიც ანგარიში გახსნილი, მათ შორის ქართული. რომელიც შემდეგ კონფისკაცია მოახდინეს. შემდეგ უკვე ამერიკული გამოძიების და მათთან ერთად უკვე ისრაელის სამართალდამცავი უწყებებით ჩაერთო და ამის შემდეგ უკვე მოხდა გარკვეული მათ შორის ქართული აქტივების დაყადაღება და ამ ისტორიას გაგრძელება კიდე ის რომ მისი სიძეც იყო ერთ-ერთ ეპიზოდში ამ ფიგურანტების ჩამონათვალში, რომლის მიმართაც ზიება იყო და დაწყებული და რომლის მიმართაც გარკვეული სანქციები იყო მოთხოვნილი, მათ შორის საერთაშორისო სამართალდამცავი უწყებების მიერ. მე არ ვიცი ხა ეს როგორ გაგრძელდა, როგორ დასრულდა ეს ყველაფერი მარტივი მიზეზის გამო, რომ შოთა შალელაშვილი წავიდა ქართული პოლიტიკიდან, მოშორდა ასე ვთქვათ პარლამენტსაც, დატოვა მანდატი და ნუ თქვა რომ რაღაც პირადი მიზეზებით ამას და უბრალოდ მართლა აღარ მიმიდევნებია ეს სიძე. მაგრამ ხო ორი პერსონა ძალიან საინტერესო ფაქტი იყო თავისთავად და ფენომენი იყო და ასევე საინტერესოა ის რომ გარკვეული პროგრამული უზრუნველყოფა თუ დააკვირდებით მე შორსავარ იმას რისკთან რომ განაშაულს რაიმე ეთნიკური მისაკუთრება აქვს და რაღაცა მაგრამ მასტერმაინდინგი ხდება ისრაელში ძალიან ბევრ ასეთ კოლცენტრებში ნახავთ ებრაული წარმოშობის ან მოქალაქეებს პირდაპირ ანუ ადამიანს როლის დაკავშირებულები არიან ისრაელთან რატომ ესეც მნიშვნელოვანია ისრაელი არის ინოვაციების ტექნოლოგიური ინოვაციების და თუკი 10 წლის წინ სილიკონის ველი იყო ინოვაციების ადგილი დღეს Israel და თელავივია ინოვაციების ადგილი. Ტექნოლოგიურ წისვლას იყენებენ ყოველთვის არსებობენ ადამიანები, რომელსაც უდა გამოიყენებენ და ეს ინოვაციურად, ანუ იმისათვის რომ კოლცენტრი გააკეთოს, ჭირდება software-ი, ჭირდება პლატფორმა და ეს მოქონდათ გარკვეულ ჯგუფს ამ ადამიანებს მოქონდათ ისრაელიდან. მაგრამ ეკა მე მაინც შორს ვარ იმას რისგან, რომ თუ ვასრულებთ ბოლოში ჩემი აზრი მინდა თქვა რა, რომ მნიშვნელობა არ აქვს იქ შალელაშვილი იქნება, იქ არ ვიცი Shota Sharelashvili, Kakhi Kakhishvili, Kezerashvili. არც ერთ სახელმწიფოს მნიშვნელობა არ აქვს მაშინ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს აი ამ ძალიან მახინჯი საერთაშორისო კრიმინალის ჰაბი ეს ხდება ყველა ფეხის ნაბიჯზე და მე უკვე იმდენად განმივითარდა ეს ინსტინქტები რომ ჩამომატარო ქუჩაში დაახლოებით 90%-იანი ალბათობით გეტყვის არ არის კოლცენტრი იმიტომ რომ გარკვეული ესე ვთქვათ ზნეჩვეულებები არა ადამიანები ამას ვერ უარყოფენ არა თვითონ იმაცე დაკუბრებიდან გამომდინარე ვამბობ რა და როცა ეს ხდება ასე სისტემურად როცა ეს ხდება ყველა ფეხის ნაბიჯზე როცა უბრალოდ ქვეყანას აქვს სახელი გატეხილი და შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, სუსი, ფინანსური პოლიცია, შემოსავლების სამსახური, 5 უწყება ჩამოგითვალეთ, 5-ივეს კომპეტენციაში შედის, 5-ივეს უფლებამოსილებაში. არც ერთი არაფერს არ აკეთებს და ვერაფერს ვერ აკეთებს. ეს უკვე აღარ არის კვალიფიკაციის ან პროფესიონალი. ასე რომ ეს არის პირველ რიგში ვინ არ უნდა იყოს ხელი მოთამაშეებისა, მიუხედავად სახელმწიფოს რასაკვირველია სახელმწიფო დამნაშავე, ხელისუფლება არის დამნაშავე და ხელისუფლების ვალდებულება. იქ არის სტავკები, იქ არის პროცენტები, ვის რამდენი უნდა მიუტანოთ, რამდენი უნდა მივიდეს ქუჩის ასე ვთქვათ ელემენტი რომელიც ვთქვათ ასე ვთქვათ შავის ალგორითმი რომელიც ამას მფარველობს. Რამდენი უნდა მივიდეს სუსთან და ძალოვანებთან რომლებიც ამას სამართლებრივად კრიშავენ და ასე შემდეგ. ფენის სტავკები აქვს უბრალოდ. ბოდიში ჯარგონისთვის მაგრამ სხვა შესატყვისია ვიცი კარტოფილი. ჩვენ ამით ვამთავრებთ ამ ნაწილს. ვფიქრობ რომ ძალიან ისეთი ინტენსიური იყო ბევრი ინფორმაციის შემცველი და ვფიქრობ საინტერესოც და უკვე გადაცემის მეორე ნაწილში გიორგი თარგამაძესთან ვისაუბრებთ ამ დიდი სკანდალის შემდეგ ამ BBC-ზე გასული ფილმის შემდეგ კეზერაშვილმა გადაწყვიტა რომ იმისათვის რომ დაიცვას ფორმულა თავის საკონტროლო პაკეტი დათმოს და თავისი წილი გადაანაწილოს ჟურნალისტებს და ჟურნალისტებს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და სწორედ გიორგისთან ერთად ამ ახალ ამბავზე ვისაუბრებ თუ რამდენად დაცული იქნება მათ შორის რეპუტაციულად ამ ნაბიჯის შემდეგ ფორმულა ასე რომ რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავბრუნდებით